დილა მშვიდობის ყველას, ბედნიერ, მშვიდ, გრილს ვერ ვიგმო. ვერ გამოვა ეს ამბავი, რომ 4 ივლისის გრილი იყოს, მაგრამ მშვიდობიან და საქმიან დღეს გისურვებთ. ამისთვის სწორედ არის ის, რომ დილა საქმიანად დაიწყოთ უყუროთ საქმიან დილას. ტელეპიროზე BMG-ის გუნდის სახელით მე გიორგი ისაკაძე ვარ, ამ გადაცემის ავტორი, წარმოგიდგენთ საქმიან დილას და ვიწყებ ჩვენ საქმიან ეთერებს და სანამ მიმდინარე ამბებზე გადავალ, საოცარი ამბავი აღმოვაჩინეთ. ისეთაც ვთქვი, რომ ბუკმეკერები და ტოტალიზატორები ზოგადად აშენდნენ ამ მუნდიალზე, მაგრამ სტატისტიკა ერთობს სახალისოა, თავად რუსი გულშემატკივრები არ ელოდნენ ეთყობა ისეთ შედეგებს, რადგან 80% გაკეთებული ფსონებისა ესპანეთის სასარგებლოდ ჰქონდათ რუს გულშემატკივრებს. მე რომ აშენდნენ გულშემატკივრები, უკაცრავად ტოტალიზატორები, გულშემატკივრები ნახდათ ვერ აშენდნენ, თავად რუსებმაც კი 80% ესპანელებზე დადეს. დღესასწაული ნამდვილად შედგა და ისიც ფაქტია, რომ ყველაზე ჩასაფრებული და ესეთი მაყურებელი ჟურნალისტები და მედიაც კი აღნიშნავს, რომ თავად მსოფლიო ჩემპიონატის ორგანიზებულობა მართლა მაღალ დონეზეა. ბევრი ბრენდი ყავს ამ ჩემპიონატს მხარდამჭერად და სპონსორად და ჩვენს გადავწყვიტეთ მოგვეკითხა 2017 წელს მათი შედეგები და კანტარის კვლევებში აღმოვაჩინეთ გამოხატული კლიენტებში და მომხმარებელთა რაოდენობაში შემდეგი რეიტინგი. აქაც Coca-Cola ლიდერობს, რომელიც ჩარჩა მსოფლიოს მასშტაბით 5 მილიარდ 800 მილიონ ადამიანს მოემსახურა და დაუფიქსირდა ამ შემთხვევაში 5 მილიარდ 800 მილიონი ადამიანი მომხმარებლად. მეორე ადგილზე საკმაოდ დიდი სხვაობით არის Colgate, 3 მილიარდ 800 მილიონი მომხმარებელი, მესამეზე არის Maggi, მეოთხეზე Lifebuoy და მეხუთეზე Lay's. შესაბამისად 2 მილიარდ 300 მილიონი და 2 მილიარდ 100 მილიონი მომხმარებელი. როგორია? თუმცა კომპანიების ბრუნვის მიხედვით Fortune 500 ესეთ ამბავს გვაწვდის წლიურ ბრუნვაზე კომპანიების, რომ აი აქ პირველ ადგილზე უცილებლად არის დარჩება Walmart-ი. ეს არის უკვე ბრუნვა თვითონ ამ კომპანიის და იმედია ეს ყველაფერი რაღაც დამატებით სტიმულს მოგცემ დილა ადრიანს, აგერ გრაფიკზე სრულად ახლა ნახავთ. Walmart-ს წლიური ბრუნვა დაუფიქსირდა 486 მილიარდი დოლარი. მეორე ადგილზე State Grid-ია, მესამეზე Sinopec Group-ი, ხუთე უსკრავენ Volkswagen-ი და Toyota, Volkswagen-ი მეოთხეზეა და Toyota მეხუთეზე, შესაბამისად 240 მილიარდიანი და 255 მილიარდიანი წლიური ბრუნვით. ფეხბურთის სპონსორი კომპანიები, როგორც წესი, გულშემატკივრებთან შედარებით პრაგმატულ გათვლებს აკეთებენ. მე რომ ესპანეთი რუსეთზე მოხდა ის რაც მოხდა. წლევანდელი ჩემპიონატის წილში თანხებს კიდევ ბევრი მიმართულებით დავითვლით, მაგრამ ფაქტია, რომ 2018 წლის მსოფლიო ჩემპიონატი მათთვის წარუმატებელი აღმოჩნდა პირველ რიგში, იმიტომ რომ ჩემპიონატი დატოვა მათმა მთავარმა ორმა სახემ და ვარსკვლავებმა, კრისტიანო რონალდუმ და ლიონელ მესიმ. მათ Adidas-თან და Nike-თან უმსხვილესი კონტრაქტები აქვს გაფორმებული და ამ კომპანიებისთვის მსოფლიოს ჩემპიონატი არის საშუალება გაყიდონ დიდი რაოდენობით პროდუქცია და ცხადია თავიანთი ბრენდები მაქსიმალურად გაარეკლამონ. ამისთვის კი აუცილებელია, რომ მის ვარსკვლავები და გუნდები, რომლებთანაც კომპანიები დაკონტრაქტებულნი არიან ტურნირზე, რაც შეიძლება დიდხანს დარჩნენ. 2014 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე Adidas-მა 2.5 მილიარდი დოლარი მიიღო. ხოლო Nike-ის შემოსავალი 23%-ით გაიზარდა. წელს მოვლენები სრულიად სხვაგვარად ვითარდება. Nike-ს რონალდუსთან მილიარდიანი კონტრაქტი აქვს, რომელიც მის სიცოცხლის ბოლომდე გრძელდება. 58 მილიონ დოლარს იღებს Adidas-ისგან ყოველწლიურად გერმანიის ეროვნული ნაკრები, ესპანეთი 47 მილიონ დოლარს და ასე შემდეგ. მათ მსოფლიო ჩემპიონატი უკვე დატოვეს. და რაც უფრო მეტი ვარსკვლავური გუნდი და ცნობილი ფეხბურთელი გავარდება ტურნირიდან, სპონსორები მით უფრო ზარალდებიან. კონკურენტებთან შედარებით მომგებიან სიტუაციაშია Nike, რომელსაც 50 მილიონიანი კონტრაქტი საფრანგეთის ნაკრებდანაც აქვს, ისინი კვლავ ასპარეზობენ და საკმაოდ წარმატებულად. ვთქვათ, მოხდება გამონაკლისი ამ 4 ივლისს, რადგან ყველაფერს ველოდი, გარდა იმისა, რომ მსოფლიო ჩემპიონატზე და ფეხბურთზე სასაუბრო დანალაპიაშვილი თუ შემომიერთდებოდა. ის აქ არის
და დარწმუნებული ვარ რაღაცა აქვს მომზადებული. სხვა შემთხვევაში ეს მინიშნება არ გაკეთდებოდა. დილა მშვიდობის ანა. Ну არ ვიცი რამდენად ჩემპიონატზე გავამება, მაგრამ ამ ლაიტმოტივს გავაგრძელებ გარკვეულწილად კომპანიების ჭრილში. მსოფლიო ჩემპიონატზე გატანილი გოლები თუ ვერ შესრულებული მისანი ამ ბრენდების ჩამოქცევას ისე მაინც რომ არ ნიშნავს, ეს ალბათ ყველა მიხვდა. Adidas-ის და Nike-ის მოდელები მაინც ყველაზე მეტნი არიან წარმოდგენილები, ყველაზე ძვირადღირებული სპორტული ფეხსაცმელების რეიტინგებში, რომლებიც მაგალითად ინტერნეტ გამოცემა კომპლექსმა გამოქვეყნა. სხვათა შორის ამ რეიტინგში მოხვდა ბოლო წლების ყველაზე პოპულარული მაღალი მოდის ბრენდი ბალენსიაგაც, რომლის კრეატიული ხელმძღვანელიც ქართველი დემნოგვასალია და ორი დღის წინ მის შესახებ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ და დარწმუნებული ვარ კიდევ ბევრს ვისაუბრებ. წარმოიდგინეთ, ყველაზე ძვირადღირებული სპორტული ფეხსაცმლის რეიტინგი ასე გამოიყურება. მე-10 ადგილზე არის Adidas-ის 4D, რომლის ფასიც არის $400, ხოლო რისელერის ფასი არის $1226. Air Jordan 3 სოული საცალო ფასით $200 ღირს, მაგრამ თუ რისელერის ფასს ავიღებთ, ამ შემთხვევაში მისი ღირებულება $1309-ია. Balenciaga მერვე ადგილზეა Triple AC White-ით, საცალო ფასი არის ამ შემთხვევაში $795, ხოლო რესელერის შემთხვევაში $1358 ფასობს. Versace-ს Chain Reaction Ready საცალო ფასი $995 და რესელერის ფასით $1375 არის რეიტინგში წარმოდგენილი. რეიტინგშიც და ბაზარზეც სხვათა შორის Mr. Porter and Balenciaga Triple AC კი $895 ღირს, ხოლო რესელერის ფასი $1405-ია. Nike-ის Kyrie 3 Ray-Gun-ი საცალო ფასით არის $120 და რესელერის შემთხვევაში $1469 წარმოდგენილი. ისევ Versace-ის Chain Reaction-ი Spotted-ი არის $1350 შეფასებული და რესელერის შემთხვევაში $1517 ღირს. აი სამეულს რაც შეეხება აქ თლად გასაოცარი ფასები არის. Off-White Air Jordan-ი ღირს $190, ოღონდ ეს საცალო შემთხვევაში და რესელერის ფასი $1752-ია. U3 Runner-ი 4D საცალო ფასით $525 არის წარმოდგენილი და რესელერის შემთხვევაში $1870. ყველაზე ძვირი არის Adidas-ის Parel Nu MD Trailer-ი საცალო ფასით $240 და რესელერის შემთხვევაში მის საყიდელად მოგიწევთ $2100 გადაიხადოთ. ხო, მართლა Coca-Cola-ს რაც შეეხება, სხვათა შორის Coca-Cola-ს კომპანიის საქართველოზე უნდა მოგაწოდოთ სულ განახლებული ინფორმაცია. კოპის წონებს ახალი გემოები შეემატება ჩვენი ქვეყნის მომხმარებლებისათვის. Coca-Cola-მ კაპის ახალი არომატებისათვის ანანასი, ვაშლი შეარჩია და ორგვარი 500 მგ-იანი და 1 ლიტრიანი შეფუთვა წარმოგვიდგინა. Coca-Cola უკვე კომპანიის ერთ-ერთი სტრატეგიით ადგილობრივი წონების ბაზრის წილის გაფართოებაზეც მუშაობს და კიდევ ბევრ სიახლეს გვპირდება. თავად კაპის ბრენდის ღირებულება კი 1 მილიარდი გახლავს და ის მთელი მსოფლიოს მასშტაბით 33 ქვეყანაშია წარმოდგენილი. საქართველოს ბაზარზე სულ 3 წლის წინ გამოჩნდნენ და პირველი იყო ფორთოხლის წონებით ამ ბაზარზე შემოსვლა. მართალია ჯერ თლად 5 მილიარდზე მეტი მომხმარებელი არ ყავს, მაგრამ 33 ქვეყანაც არ არის მე მგონი. ანუ იდეაში გამოვიდა რომ ქართულმა Coca-Cola-მ დაასრო სხვა ქვეყნებს, ეგრე გამოდის კაპის. დასაბით არ ვიცი გიორგი ამდენ დაასრო, მაგრამ ამ შემთხვევაში ქართულ ბაზარზე რომ ორი ახალი გემო გამოჩნდება, ეს დანამდვილებით ჩემი. სად იყვნენ ეგენი, როცა 12 მილიონი ტურისტზე მეტი, ვინც ჩადიოდა ლონდონში წლების განმავლობაში და გაივლიდა კიდე Oxford Street-ზე ან ნებისმიერ ადგილას, ქართულ Coca-Cola-ს ვსვავდნენ წლების განმავლობაში, ვინცა ესეც წყლის დამსახურება არის და ქართული წარმოების აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რა თქმა უნდა. ანა მერწმუნე კი, მაგრამ მეორეს რომ მეწარმეობის დამსახურება, იმიტომ რომ უნდა მოახერხო ეს გამოგივიდეს და ამას ახერხებენ, ამიჯერე ასეა კი ბატონო, Forbes-ი კი ამასობაში არ ისვენებს და ამერიკული Forbes-ი არ გრძელებს საქართველოს მხარდაჭერას, დიახ. ჩვენ რა მოგვასვენებს საქართველოს სტატიას აქვეყნებს სახელწოდებით რატომ უნდა იყოს საქართველო თქვენ სამოგზაურო სიაში და სტატიაში ავტორი საქართველოში საკუთარ მოგზაურობას აღწერს და მკითხველს რამდენიმე რჩევას აძლევს. ავტორი აღნიშნავს, რომ საქართველოში სტუმარს ღმერთის საჩუქარს უწოდებენ, რაც ქვეყნის სტუმართმოყვარეობაზე მეტყველებს. საქართველო ღვინის და სიყვარულის ქვეყანაა, საქართველო ღვინის სამშობლოდ მიიჩნევა, ღვინის დაყენების 7000 წლოვანი ისტორიით და ტრადიციით წერს Forbes-ის ავტორი.
სტატიის ავტორი მიიჩნევს და განსაკუთრებით კვლავ აღნიშნავს თბილისს, როგორც იმავდროულად ტრადიციული და თანამედროვე არქიტექტურით გამორჩეულ ლოკაციას და ქალაქს. ავტორი მკითხველს ურჩევს, რომ აუცილებლად მოინახულონ სხვადასხვა ადგილები და მათ შორის აღმაშენებლის გამზირი, ფაბრიკა. მოკლედ Forbes-მა მორიგი ამ ერთი კვირის განმავლობაში მორიგი საკმაოდ საინტერესო სტატია უძღვნა საქართველოს. კარგი, დაუბრუნდეთ ჩვენ საჯარო და კერძო სტრუქტურებს. მიმდინარე წლის პირველ 5 თვეში 7 სამინისტროს მონაცემებით საჯარო მოხელეთა მივლინებებში სახელმწიფო ბიუჯეტიდან მილიონ ლარამდე არის დახარჯული, თუმცა ეს მხოლოდ იმ უწყებების მონაცემებია, რომლებმაც BMG-ის მიერ გამოთხოვილი ინფორმაციას კანონის ფარგლებში და ვადებში უპასუხეს. ზოგადი ადმინისტრაციული კანონის მოთხოვნის მიუხედავად, ეკონომიკის, ფინანსთა, საგარეო საქმეთა სამინისტროს, სასჯელასრულების ტოლთა და განსახლების, სოფლის მეურნეობის და გარემოს დაცვის სამინისტროებმა გამოთხოვილ ინფორმაციაზე პასუხი არ მოგვაწოდეს. სამინისტროების მიერ მივლინებებში დახარჯული თანხები კი ასე გამოიყურება. შინაგან საქმეთა სამინისტრო 7 თვეში 622,846 ლარი, იუსტიციის სამინისტრო 236,000 ლარი, ჯანდაცვის სამინისტრო 120,000, განათლების სამინისტრო 114,000, კულტურის სამინისტრომ 42,000 ლარი დახარჯა 7 თვეში მივლინებებზე, ინფრასტრუქტურის სამინისტრომ არასრული 7,000 ლარი, შერიგების და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატმა 46,323. ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ რაც არის მოწოდებული 7 თვის განმავლობაში ციფრები სრულიად ადეკვატურია და არ იძლევა აი განსაკუთრებული შფოთვის ან კრიტიკის საფუძველს. აი რაც შეეხება საქართველოს პარლამენტს ქუთაისში, სადაც დეპუტატები უმეტესწილად დედაქალაქიდან დადიან, ოფიციალური პასუხის თანახმად პარლამენტის თანამშრომლებზე ქუთაისში ვიზიტის დროს მივლინება არ ფორმდება. შესაბამისად ისინი რაიმე ტიპის სამივლინებო დანამატს არ იღებენ. ეს მივლინებები ახლა შემოსავლის მიღებისთვის შექმნილი პროგრამა Check in Georgia's და მისი ერთ-ერთი კონცერტის შედეგებზე მოდი გადავიყვანოთ და ვნახოთ. ენიო მორიკონეს ჯერჯერობით ახლა ელტონ ჯონს ვერ დავთვლით, მაგრამ ენიო მორიკონე დავთვალეთ. ენიო მორიკონეს კონცერტის ბილეთების გაყიდვიდან შემოსულმა თანხამ 684,120 ლარი შეადგინა. ამის შესახებ BMG-ის კომპანია Black Sea Arena-ს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში განუცხადეს და მათივე ინფორმაციით იტალიელი კომპოზიტორისა და დირიჟორის მაესტრო მორიკონეს კონცერტზე სულ 6,573 ბილეთი გაიყიდა. მოგახსენებთ, რომ Black Sea Arena-ს დარბაზი 10,000 კაცამდე იტევს, მაგრამ ასეთ კონცერტზე, სადაც გამომდინარე მუსიკის სპეციფიკიდან არ არის გათვალისწინებული დასადგომი ბილეთები და შესაბამისად პარტნერი კეთდება და მცირდება ბილეთების რაოდენობა. სულ 7,476 კონცერტზე სულ 7,476 კონცერტზე არსებული ადგილიდან 6,573 არის ბილეთი ჯამში გაყიდული და Check in Georgia 2018 სეზონი გუშინ სწორედ აი ამ სხვადასხვა აღონიზიებებით გრძელდება. ჩვენ ამასობაში აუცილებლად დავთვლით რა დაჯდა შესაბამისად ელტონ ჯონის ჩამოყვანა, მაგრამ უკვე ვიცით ზუსტად, რომ ენიო მორიკონეს ჩამოყვანა 350,000 ევრო დაუჯდა სახელმწიფო ბიუჯეტს და ბილეთის ფასი 60 ლარიდან იწყებოდა. განსხვავებით სხვათა შორის ელტონ ჯონის კონცერტისგან ენიო მორიკონეს კონცერტზე გაცილებით მეტი კრიტიკა იყო იმ რეპერტუარის გამო, რაც მაესტრო მორიკონემ შეასრულა, ვიდრე ელტონ ჯონზე, რომელმაც დარწმუნებული ვარ, ყველა ჰიტი და ყველა ასე ვთქვათ ფიდბექი მოხსნა, რაც კი შეიძლება და პოზიტიური ყოფილიყო დამსწრე საზოგადოებიდან. კიდევ ცოტაოდენ ქონებას გადავხედოთ, რასაც სახელმწიფო ფლობს, საუბარია სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტოს მართვაში 451 სახელმწიფო საწარმო იყო და ეს რეალურად დღეს უკვე 106-მდეა შემცირებული. აქაც მნიშვნელოვანი და დრამატული კვლევა არის და ქონების მართვის სამინისტრო გვაწვდის BMG-ს ინფორმაციას, რომ ამ ეტაპზე სააგენტოს დამატებით 20 უმოქმედო საწარმოს მინიმიზაციის პროექტი მიმდინარეობს. მათივე ცნობით დღეს სახელმწიფო საკუთრებაში არსებული საწარმოებიდან 53 მოქმედი, 53 კი უმოქმედოა.
უწყებაში ასევე განმარტავენ, რომ ბოლო წლების განმავლობაში აქტიურად მიმდინარეობდა სახელმწიფო საწარმოების კერძო სექტორში გადატანის პროცესი, მათი პრივატიზაციის გზით. საქმის კურსში ბექაბაციკაძემ სტუმართან ერთად გუშინ ეს თემა საკმაოდ ცვლად გაშალეს და დეტალებს BMG-ზე თუ გამოტოვეთ, ნებისმიერ დროს ნახავთ ჩვენს ვებზე. აი, რას ნახავთ დღეს და ვინ იქნებიან ჩვენი საქმიანი დილის სტუმრები, მოდი გადავხედოთ საქმიანი დილის ანონსს. 4 ივლისს დილას საქმიანად იწყებენ მაია დარჩია, ზაზა ფურცელაძე, მარიამ ადამია და ვატუ ასათაშვილი. გვერდდება ალექსი პეტრიაშვილი. მას პინძლობთ გიორგი ნადარეიშვილს. ნინო ზამბახიძის სტუმარი გიორგი ალადაშვილი იქნება. დილა საქმიანია TV Pirvelზე. ტურიზმის სტატისტიკა ივნისში და შემოსავლების სფეროდან. იდუმალის სტუმრის პრაქტიკა აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში ივლისიდან კვლავ აღდგება. აი Green Service Plus-ი კი შესყიდვების სააგენტოს დავების საბჭოში ჩივის. ეს ყველაფერი მხოლოდ შესავალი იყო საიმისოდ, რომ ანალოპიაშვილმა ეკონომიკაზე და ბიზნესზე სიახლეების პირველი კოლაჟი შემოგთავაზოთ. მე ყველას ბედნიერ დღეს გისურვებ კიდევ ერთხელ ანას წარმატებულ ეთერს და ვიწყებთ ჩვენს საქმიან დილას. ანა გისმენთ. ბიზნეს სიახლეებით სულ რამდენიმე წამში ვართ პირდაპირ ეთერში. წლის პირველი კვარტლის მდგომარეობით შემოსავალმა უცხოური ტურიზმიდან საქართველოში 554 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 26.7%-ით გაზრდილი მაჩვენებელია და დოლარში გამოსახული 116 მილიონი დოლარით. 2017 წლის ჯამური მონაცემით შემოსავალი უცხოური ტურიზმიდან ქვეყანაში იყო 2.750 მილიონი დოლარის ტოლი, ზრდა კი 27%-იანი. ტურიზმის წილი მთლიან შიდა პროდუქტში 2018 წლის პირველ კვარტალში არსებული მონაცემებით 6.8%-ია. ზრდა კი წინა წელთან შედარებით 16.6%-ს უტოლდება. 2017-ის ჯამური მონაცემებით მისი წილი იყო 6.9%. 2018 წლის ივნისში ქვეყანაში საერთაშორისო მოგზაურების მხრიდან ჯამში 727.385 ვიზიტი დაფიქსირდა, რაც 13.8%-ით მეტი არის წინა მაჩვენებელთან შედარებით. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით, საერთაშორისო ვიზიტების რაოდენობამ 606.792 შეადგინა, აქ ზრდა არის 14.2%. ტურისტული ვიზიტების რაოდენობა აჩვენებს, რომ 20.7%-ით ზრდა ფიქსირდება 2017 წლის ივნისთან შედარებით და უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ ერთდღიანი ვიზიტების რაოდენობით ქვეყანამ 206.803 ვიზიტი მიიღო, რაც ასევე მზარდი მაჩვენებელია 3.9%-ით. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით კი მიმდინარე წლის ივნისში ყველაზე მეტი საერთაშორისო ვიზიტი რუსეთიდან განხორციელდა, აქ 27.9%-ია ზრდა. აზერბაიჯანის შემთხვევაში 10%-იანი ზრდა ფიქსირდება და 114.652 სტუმარს უმასპინძლეთ. სომხეთიდან 5.9%-ით მეტი სტუმარი ყავდა, თურქეთიდან 14.7%-ით მეტი. მათი მონაცემები პოზიტიურ ტენდენციას გვაჩვენებს ასევე ევროკავშირის ქვეყნების მიმართულებიდან ჩამოსული ტურისტების რაოდენობაც, საიდანაც საქართველოში ვიზიტორების ზრდის თვალსაზრისით ნიდერლანდები გამოირჩეოდა, ზრდა 72%-იანია, ჩეხეთის შემთხვევაში 72% ფიქსირდება, გერმანიაში 63.6%, საფრანგეთში 44.3%, პოლონეთიდან 36.7%-ით მეტი სტუმარი ყავდა, გაერთიანებული სამეფოდან 32.9%-ით მეტი და იტალიიდან 27.2%-ით მეტი.
განსაკუთრებული ზრდა დაფიქსირდა საუდის არაბეთიდან, საიდანაც 955% მეტი სტუმარი მივიღეთ. ქუვეითიდან 395.8%-ით მეტი. კორეის რესპუბლიკიდან თითქმის 193, არაბთა გაერთიანებული საემიროებიდან 158%, ჩინეთიდან 92%, ბელორუსიიდან თითქმის 57% და ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ირანი მე-6 პოზიციას იკავებს ამ ათეულში 28,841 ვიზიტორით, თუმცა საანგარიშო პერიოდში მაინც კლებაა 5,4%-ით, მე-5 პოზიციაზე კი არიან საქართველოს არარეზიდენტი პირები 35,936-იანი მაჩვენებლით. ზრდა ამ შემთხვევაში არის 8,3%. ამასობაში აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი აგრძელებს პროექტ სიდუმალის სტუმარი, რომლის ფარგლებშიც აჭარაში მდებარე 120 განთავსების და 80 კვების ობიექტში მომსახურების ხარისხს სიდუმალის სტუმარი დაადგენს. BMG-სთან აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი აღნიშნავს, რომ ამ ეტაპზე ტენდერია გამოცხადებული, კვლევა კი 20 ივლისს დაიწყება და ის 15 სექტემბრამდე გაგრძელდება. მათივე განმარტებით, პროექტი 2017 წელს შეწყვეტილი იყო, რადგან ეს პერიოდი 3 წლის განმავლობაში დაგროვილი შედეგების შეფასებას, გამოკვეთილი დარღვევების ხვრას და ტრენინგებს დაეთმო. წელს პროექტის მთავარი მიზანი იქნება შეაფასოს, თუ რამდენად იქნა დაძლეული პრობლემები და გამოწვევები 1 წლის განმავლობაში. რამდენად ეფექტიანად იმუშავა კერძო და საჯარო სექტორმა და დღევანდელი მდგომარეობით რა დარჩა გასაუმჯობესებელი. კვლევისას აღმოჩენილი ხარვეზების შესახებ კი წელსაც აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი უკვე რეკომენდაციებს ტურისტული ობიექტების მეპატრონებს ინდივიდუალურად მიაწვდის. აჭარის ტურიზმის განვითარების სკოლის ფარგლებში გიდების გადამზადებაც დასრულებულია. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტმა ბათუმის ქედის და მაჭახელას ტურისტულ მარშრუტებზე 60-მდე მოქმედ და დამწყებ გიდს ტრენინგები ჩაუტარა. თეორიულ-პრაქტიკული კურსის განმავლობაში გიდებმა ყველა ტურისტული მარშრუტი გაიარეს და ინფორმაცია მიიღეს იქ არსებული ტურისტული ღირსშესანიშნაობების, პროდუქტების და სერვისების შესახებ. ამ წლის 6 თვის მონაცემებით საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს წიაღის ეროვნულმა სააგენტომ სასარგებლო წიაღისეულის მოპოვების მიზნით 551 ელექტრონული აუქციონი გამოაცხადა. ამ დრომდე უწყების ცნობით კი ადგილობრივ და ცენტრალურ ბიუჯეტში 31,699,961 ლარის მობილიზება მოხდა. წიაღის ეფექტურად განკარგვის შედეგად საბადოებზე ქვეყნის მასშტაბით 1500-ზე მეტი ადამიანია დასაქმებული და 45 მილიონი ლარის ოდენობის ინვესტიცია განხორციელდა განმარტავენ სააგენტოში. საქართველოში სატყეო რეფორმის განხორციელების ფარგლებში კი დღის ეროვნული ინვენტარიზაცია დაიწყო და მასში საბუნების მეტყველო დარგის სტუდენტები უნდა ჩაერთონ. დღის ეროვნული აღრიცხვა მოიცავს ქვეყანაში არსებულ ყველა ტყეს, მმართველი ორგანოს და დაცვის სტატუსის მიუხედავად. დღის ეროვნული აღრიცხვის საფუძველზე კი შესაძლებელი იქნება ინფორმაციის მიღება როგორც ტყის ეკონომიკური მახასიათებლების განვითარების და დეგრადაციის სტატუსის, ასევე ბიომრავალფეროვნების, კლიმატის ცვლილების ზემოქმედების შესახებ. ყაზბეგზე გოძიაშვილის სახელობის ეგრეთ წოდებული წითელი ბაღის რეაბილიტაციას კომპანია Green Service Plus-ი განახორციელებს. კომპანიამ თბილისის მერიას პროექტის შესრულებისათვის ყველაზე დაბალი ფასი 1,897,000 ლარი შესთავაზა. 600,000 ლარით ნაკლები ტენდერის თავდაპირველ ღირებულებასთან შედარებით. ამჟამად ტენდერი შერჩევა შეფასების სტადიაშია, თუ კომპანია ამ ეტაპს წარმატებით გაევლის, მასთან ხელშეკრულებაც გაფორმდება და 35,000 კვადრატული მეტრის ფართობის პარკი ახალი კონცეფციით გაშენდება. დაგეგმილი ახალი შადრევანის 2 საბავშვო მოედნის დასასვენებელი საპარკინგე და სავარჯიშო ზონების მოწყობა. ასევე გათვალისწინებულია 700 მეტრის სიგრძის ველობილიკის მშენებლობაც. Green Service Plus-ი კიდევ ერთ საქმესთან დაკავშირებით უკვე თბილისის მერიას და გამწვანების ტენდერში გამარჯვებულ ესპანურ კომპანიას გარდენიის ცენტრლა ენსისას ფილიალს შესყიდვების სააგენტოს დავების საბჭოში უჩივის. მიზეზი კი გამოცდილების არქონაა. მუნიციპალიტეტმა ქალაქის რამდენიმე უბანში ხელმცენარეების დარგვის და დეკორატიული გამწვანების მიზნით 4,600,000 ლარიანი ტენდერი გამოაცხადა, რომელშიც ესპანურმა კომპანიამ გაიმარჯვა და მერიას სამუშაოების შესრულებაში 1,100,000
10000-ით ნაკლები შესთავაზა. ამჟამად ტენდერი შერჩევა შეფასების სტადიაშია, თუმცა მისმა კონკურენტმა Green Service Plus-მა ეს შედეგები გაასაჩივრა. რაც სადავს ხდის ესპანური კომპანიის გამოცდილებას და ამტკიცებს, რომ არც სამუშაოების შესრულების სპეციფიკის და არც წარმოდგენილი სარეკომენდაციო დოკუმენტაციის მიხედვით ამ ტენდერის მოთხოვნებს ვერ დააკმაყოფილებენ. ამიტომ მის დისკვალიფიკაციას მოითხოვენ. გარდენის ცენტრი ლა ენსისას ფილიალი საქართველოში გასული წლის ივნისშია დარეგისტრირებული და მის დამფუძნებლად ესპანური კომპანია სახელდება. 2017 წლის მონაცემებით მინიმუმ 15 კომპანია გახდა ჰაკერების მსხვერპლი. პერსონალური მონაცემების ქურდობა ძირითადად გადასახადისას პლასტიკური ბარათის გამოყენების დროს დაფიქსირდა. ბიზნეს ინსაიდერმა იმ კომპანიების ჩამონათვალი გამოაქვეყნა, სადაც ერთხელ მაინც თუ გადაგიხდიათ ონლაინ ან პლასტიკური ბარათით, შესაძლოა ჰაკერებს თქვენი პერსონალური მონაცემები მოებარათ. თუ რომელ კომპანიებზეა საუბარი, ამას ანუკა ჯოხაძე მოგვიყვება სიუჟეტში. Adidas's Best Buy-ს პანერა ბრედის ავიაკომპანია დელტას ცნობილი ამერიკული საცალო ქსელის Forever 21-ის კეთილდღეობა საფრთხის ქვეშაა. კვლევარებმა დაადგინეს, რომ ჰაკერებმა შესაძლოა რეალური დარტყმა მიაყენოს კომპანიების ბრუნვებს და ასევე მომხმარებლების ნდობას მათ მიმართ. ჩატარებული კვლევის მიხედვით დარღვევების აღმოჩენის შემდეგ მომხმარებლის 19%-მა ამა თუ იმ ბრენდის მოხმარება შეწყვიტა, ხოლო 33%-მა ბრენდის მაღაზიებში ვაჭრობა დროებით შეეჩერა. ჰაკერების ერთ-ერთი მსხვერპლი სპორტული ბრენდი Adidasია, რომელმაც ამის შესახებ საზოგადოებას გასულ ხუთშაბათს აცნობა. დარღვევები ძირითადად ამერიკული ვებსაიტის ონლაინ გაყიდვებს ეხება, ასე რომ თუ თქვენ 2017 წლის განმავლობაში Adidas's ვებგვერდის საშუალებით ერთხელ მაინც გივაჭრიეთ, თქვენი პერსონალური მონაცემები შესაძლოა საფრთხის ქვეშ იყოს. ის ძირითადად ეხება მომხმარებლის ელექტრონული პოსტის და ფაქტობრივ მისამართებსა და პაროლებს. Adidas's მენეჯმენტი ზუსტად ვერ ასახელებს დაზარალებული მომხმარებლების რისკს, თუმცა როგორც ისინი ამბობენ, მათი რაოდენობა დაახლოებით რამდენიმე მილიონია. ჰაკერების თავდასხმის შესახებ 5 აპრილს ამერიკულმა მულტინაციონალურმა კომპანიამ Best Buy-მაც განაცხადა. როგორც Best Buy-ის წარმომადგენლობა ამბობს, ამ თავდასხმის შედეგად მომხმარებლების მხოლოდ მცირე რაოდენობა დაზარალდა, რომელთა პერსონალური მონაცემები შესაძლოა მოპარული იყოს. 2017 წლის ნოემბერში კი ტანსაცმლის მაღაზიათა ამერიკულმა ქსელმა Forever 21-მაც გააფრთხილა თავისი მომხმარებლები, იმის შესახებ, რომ შესაძლოა მათი მონაცემები ჰაკერებს მოეპარათ. მაღაზიის ტერმინალებში დაფიქსირებულ ხარვეს შესაძლოა გამოეწვია ესეთი ინფორმაციის დაკარგვა, როგორიცაა საკრედიტო ბარათის ნომრები, ვადის გასვლის თარიღები და ბარათის კოდები. საფრთხის ქვეშ არიან ის მომხმარებლები, რომელთაც მაღაზიაში 2017 წლის მარტის თვიდან ოქტომბრამდე ივაჭრეს. დაზარალდნენ თამაშების მოყვარული მომხმარებლებიც, რომლებიც GameStop-ს 2017 წლის აპრილში ესტუმრნენ და გარკვეული შენაძენიც გააკეთეს. ასევე რისკის ქვეშ არიან ისინიც, ვინც მაღაზიის ონლაინ პლატფორმით ისარგებლა. GameStop-ის შემთხვევაში მოპარულია მომხმარებლის სახელი, გვარი და საკრედიტო ბარათის ინფორმაცია. Kmart, Delta, პანერა ბრედი და Sonic. ეს ბრენდები დაზარალდნენ ჰაკერების თავდასხმის შემდეგ, ასე რომ თუ რომელიმე მათგანში გივაჭრიათ თქვენი პერსონალური მონაცემები, შესაძლოა საფრთხის ქვეშ იყოს. მოკლედ, დიდი ამბები კი ხდება წინ და უკან ამ მსოფლიო ჩემპიონატზე, მაგრამ ჩვენ რეალურად ბევრ წონით კატეგორიაში ვჯობნით, მათ შორის იგივე ჩვენ ჩრდილოელ მეზობელსაც და აგერ უკეთესი შედეგი დადო საქართველოს ეროვნულმა ბანკმა გუშინ საღამოს ძალიან გაგვახარეს, რომელმაც იმავე კატეგორიაში, სადაც რუსეთის ფედერაციის ფინანსთა სამინისტრო იყო წარდგენილი, ანუ 2018 წლის ფინანსური ჩართულობის გლობალურ დაჯილდოებაზე, ესეთი Global Inclusion Awards არსებობს, ქვეყნის ჯილდოს კატეგორიაში გავიმარჯვეთ.
გაიმარჯვა საქართველოს ეროვნულმა ბანკმა ფინანსური ჩართულობის გლობალური დაჯილდოება ახალგაზრდა თაობის ფინანსური განათლებისა და ფინანსური ჩართულობის მიმართულებით მომუშავე წამყვანი საერთაშორისო ორგანიზაცია, ვინც არის Child and Youth Finance International-ის ინიციატივით წელს უკვე მე-7-ად გაიმართა. და მისი მიზანი სწორედ არის რომ გამოავლინოს და წაახალისოს ის საჯარო თუ კერძო ორგანიზაციების ინიციატივები, რომლებიც განსაკუთრებულ პროგრესს და ინოვაციურ მიდგომებს იჩენენ ბავშვებისა და ახალგაზრდების ფინანსური განათლების, ჩართულობისა და მეწარმეობის მხარდაჭერის მიმართულებით. ესეთ ღონისძიებაზე გავიმარჯვეთ ჩვენ და შესაბამისად ეს ჯილდო გუშინ ჩაიბარა საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა კობა გვენეტაძემ. ჯილდო მივიღეთ და წარმატებები საქართველოს ეროვნულ ბანკს გუშინ ეროვნულმა ვალუტამაც მოსალოდნელად იმარჯვა 2.54-ზე დაკორექტირდა დოლარი ლარის წყვილი, ევროს ფასით შემცირდა 2 ლარი და 84 თეთრია, ლირას ფასი 52 თეთრია, ფუნტი 3 ლარი და 22 თეთრი ღირს. ეხლა არის კიდევ ესეთი ამბავი, რომ წლის პირველ კვარტალში ქართული საგადახდო ბარათებით საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ სულ თითქმის 52 მილიონი ოპერაცია შესრულდა. რაც თანხობრივად 5 მილიარდ 100 მილიონი ლარია, აქედან ოპერაციების რაოდენობის 96% და თანხის 93% საქართველოში არის შესრულებული, ხოლო შესაბამისად 4 და 7% ქვეყნის გარეთ ეროვნული ბანკის მონაცემებით სავაჭრო მომსახურების ობიექტებში გადახდის ოპერაციების რაოდენობის წილმა სულ შესრულებულ ტრანზაქციებში 79% შეადგინა, ხოლო თანხის წილმა 25%. აღნიშნული მაჩვენებელი გაიზარდა 1 პუნქტით, როგორც რაოდენობრივად, ისე თანხობრივად, გასული კვარტლის შესაბამის მაჩვენებლებთან შედარებით, სულ ქართული საგადახდო ბარათებით შესრულებული ტრანზაქციები გაიზარდა 1% და რაოდენობრივად შემცირდა 8%. 2017 წლის მეოთხე კვარტლის შესაბამის მაჩვენებელთან შედარებით. 2017 წლის პირველ კვარტალთან შედარებით ქართული საგადახდო ბარათებით განხორციელებული ტრანზაქციები გაიზარდა 38-ით და ეს არის რაოდენობრივად და 27% თანხობრივად შემცირდა. მათგან სავაჭრო მომსახურების ობიექტებში გადახდის ოპერაციების რაოდენობა გაიზარდა 59%-ით და რაოდენობრივად 46%-ით. ნაღდი ფულის გატანის ოპერაციების რაოდენობა კი გაიზარდა 17%-ით და თანხა 21%-ით. ინფლაციის მაჩვენებლები ცნობილია, ამასობაში გიორგი ივნისში წრიულმა ინფლაციამ შეადგინა 2.2% და ამ მასზე ძირითადი გავლენა მაინც ფასების ცვლილებამ შემდეგ ჯგუფებზე იქონია. ეს არის ტრანსპორტის ჯგუფში ფასების 4.16%-იანი ზრდა, რაც პროცენტულად წლიურად აისახა როგორც 0.3% პუნქტი, მომატებულია პირადი სატრანსპორტო საშუალებების ექსპლუატაციაზეც ფასები. ამ პერიოდში ფასები შემცირდა სხვათა შორის სატრანსპორტო საშუალებების შეძენაზე და კლება არის 10.8%. საცხოვრებელი, წყალი, ელექტროენერგია, აირი, აქ ზრდა 5.2%-ია და ჯგუფში წვლილი არის 0.53% პუნქტი. მომატებულია წყალმომარაგებისა და საცხოვრებელთან დაკავშირებული სხვა მომსახურების ფასები 7.7%-ით, ასევე ელექტროენერგიის, აირის და სათბობის სხვა სახეებზე ფასები 5.8%-ით. შემდეგ ჯგუფებზე ჯანმრთელობის დაცვა ფასები გაიზარდა 5.1%-ით, ჯამში არის 0.53% პუნქტით, ეს მთლიანი ინდექსის ზრდაში ასახვა. ფასები დაფიქსირდა ასევე სამედიცინო პროდუქციაზე, აპარატურაზე და მოწყობილობებზე გაზრდილად 9.2%-ით, ამბულატორიულ სამედიცინო მომსახურებაზე 3.4%-ით, საავადმყოფოების მომსახურებაზე 2.4%-ით, ალკოჰოლურ სასმელებზე და თამბაქოზე მომატებული არის ფასები 4.9%-ით. სხვათა შორის გარკვეულწილად გავლენა ინფლაციამაც იქონია ალბათ იმაზე, რომ 1 და 2 თეთრიანების ხმარებიდან ამოღება ხდება და გადაწყვეტილება ამაზე უკვე არსებობს. თემაზე თანხის დამრგვალებულ ნაღდ ანგარიშწორებასთან დაკავშირებით საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტზეც იმსჯელებს ეროვნული ბანკის ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში ცვლილებების განხილვისას. კომიტეტზე კანონმდებლებმა რამდენიმე პროექტი განიხილეს,
მათ შორის ცვლილებები არის ეროვნული ბანკის და სახელმწიფო აუდიტის სამსახურის შესახებ კანონში, საბიუჯეტო კოდექსში, ეკონომიკური თავისუფლების შესახებ ორგანულ კანონში და ასევე საგადასახადო კოდექსში. სხვა ქვეყნების ტერიტორიაზე საბრძოლო მოქმედებებში ჩართული ვეტერანებისათვის კი სასშემოსავლო გადასახადზე დაწესდება შეღავათები. ეს გადაწყვეტილებები იყო საკომიტეტო მოსმენისას ძირითადად განხილული. ერთი ორთეთრიანები ანა რაც მოხსენდება კარგად ანაცვლებდა უბრალოდ ორთეთრიანები. მე მგონი 10 თეთრიანებს ხო იმაში ლიფტებში თუ ფოტოშოპს არასდროს სამჭიროებია და არ მიცდია. არის. კარგი, მე ყოველ შემთხვევაში ეს გამოცდილება მაქვს, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ წირი მაინც მაქვს. ახლა ერთთეთრიანი რამდენად მიდიოდა ნაკლებად მახსოვს, მაგრამ რაღაცებში იყენებ. საკუთარი ხაზინა და საზედამხედველო კაპიტალი წლის ბოლომდე 50 მილიონამდე უნდა შეავსო ბანკებმა და ამ დროისთვის კაპიტალი ზირაათ ბანკმა შეავსო. GBC ავრცელებს ინფორმაციას და 1 ივნისს შესრულებული სების ვალდებულება დადგენილ ვადაში მხოლოდ ორ ბანკს არ ქონდა, ასე ვთქვათ, ორ ბანკს ორმა ვერ მოასწრო, ეს იყო თურქული ზირაათი და ადგილობრივი Silk Road-ი და ამ დროისთვის საზედამხედველო კაპიტალი ორთავეს შევსებული აქვს და წლის ბოლომდე 50 მილიონამდეც უნდა გაზარდონ. ზირაათ ბანკი არის 32 მილიონ 192,000-ზე ასული, Silk Road ბანკი 30 მილიონ 404-ზე. ფინკა ბანკი სრულად 50 მილიონი შეავსო, აზერბაიჯანის ბანკი 53 მილიონ 912,000 და იშ ბანკი 74 მილიონ 586. ეს რაც შეეხება ფინანსებს, ახლა რაც შეეხება ამინდს და ეკონომიკას, ჩვენმა საქმიანმა მაყურებელმა კარგად უწყის, როგორი პირდაპირი კორელაცია არის უკაცრავად ამინდს და ეკონომიკას შორის, თუმცა ახლა გეტყვით სიახლეებს ენერგეტიკაზე და მე ამასთან გადავალ ალავერტს ამინდის პროგნოზზე. საქართველოში ელექტროენერგიის მოხმარებამ 2 ივლისს დაახლოებით 4 საათისთვის, დღის 4 საათისთვის ტემპერატურის მკვეთრი მატების გამო ისტორიულ პიკს მიაღწია. BMG-ს საქართველოს ელექტროსისტემიდან აცნობეს, რომ ენერგოსისტემის პიკური მოხმარება გადასდა 1920 მეგავატს თუ არ ვცდები, შეიძლება შემეშალა ახლა. მოკლედ 80-იანი წლების შემდეგ ზაფხულის პერიოდის რეკორდული მაჩვენებელია დაფიქსირებული რეალურად 2 ივლისის 16 საათისთვის და მოხმარების აღნიშნული მაჩვენებელი 12% ჩარშანდელს ხო აღემატება. და აღსანიშნავია ასევე, რომ ბოლო წლებში საქართველოს ენერგოსისტემის პიკური მოხმარების ზრდის ტემპი აჭარბებს ზამთრის პიკური მოხმარების ზრდის ტემპებს. და ეს ტენდენცია მომდევნო წლების განმავლობაში შენარჩუნდება. ეს არის ნათქვამი საქართველოს ენერგოსისტემის გავრცელებულ ინფორმაციაში. ეხლა აი ამ ყველაფრიდან გამომდინარე, წარმოვიდგინოთ გამოქვაბული, სადაც არ არის შუქი, მაგრამ სულ გრილა და აი ამ მოხმარების ტემპებიდან გამომდინარე და ის პროტესტი, რაც ჰესებთან და ახალ ენერგოსიმძლავრეებთან დაკავშირებით მიდის საქართველოში, მინდა გითხრათ, რომ ძალიან დრამატული გახდება, იმიტომ რომ საქართველოს სულ მალე აღმოჩნდება საკმაოდ სერიოზული ენერგოდეფიციტის პირობებში. გვექნება თუ არა შუქი? ცხადია, გვექნება. შემოვიტანთ, იმპორტირებული იქნება, ოღონდ ეს დრამატულად იქონიებს გავლენას როგორც ჩვენს საგადამხედველო ბალანსზე, ასევე კურსზე. ასე რომ მე მგონი დროა გავააქტიუროთ თემები ქართული ჰიდრორესურსების გამოყენებასთან დაკავშირებით. ცხადია, არა გარემოს გაუბედურების ხარჯზე. აქაც ყოველთვის არსებობს გამოსავალი. ამინდის პროგნოზის დროა. მოусმინოთ ანალოპიაშვილს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. დღეს ალბათ რეკორდებს ვეღარ მოხსნით, სულ მცირე 1 გრადუსით ნაკლები ტემპერატურული მაჩვენებლები მაინც არის ნავარაუდევი გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ, საიდან გვატყობინებენ, რომ ამინდი კვლავ განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი გრილი ჰაერის მასების მცირე ნაწილის და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასებით. მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლენების მომატება. დასავლეთ საქართველოში ზოგან იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭექი, აღმოსავლეთ საქართველოში კი უმეტესად უნალექო და ცხელი ამინდია მოსალოდნელი. იქ როლებს დასავლეთის
მიმართულების ქარით. სოხუმში 29 გრადუსი იქნება, ბათუმში 27, ქობულეთში 29, ფოთში 31, ქუთაისში 30, ზუგდიდში ასევე 30 გრადუსი და ოზურგეთში 32. ონში ასევე 32 გრადუსი ამოსალოდნელი, გორში 37, ცხინვალში 36, მარნეულში 39, რუსთავში 39, ახალციხეში 32 და ბორჯომში 32. ვაკურიანში საღამო შეიძლება იწვიმოს 27 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში, ახალქალაქში 28 გრადუსი დაფიქსირდება, სტეფანწმინდაში 29 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა ამოსალოდნელი, თელავში 36 და თბილისში 39. დღის განმავლობაში მცირე მოღრუბლობას ველოდებით, მაგრამ რა თქმა უნდა უნალექოთ და იქროლებს მცირე ქარით ოღონდ დასავლეთის მიმართულების. ღამითაც ხელოდა, ალბათ როცა დიღმის ერთ-ერთი კორპუსის ეზოში, ამავე კორპუსის მაცხოვრებელთა აბსოლუტური უმრავლესობისთვის ორი დღის წინ მოხდა უცნობი მიზეზით რამდენიმე ადამიანმა დიდი სატვირთო ავტომობილი მოაყენა. რკინეულობა, სპეციალური დანადგარები გადმოტვირთვა და აუზის აწყობა დაიწყეს. უბნის ბავშვებს დილით აუზი სრულიად გამართული და წყლის სავსე დახვდათ. მინდოდა იმ მომენტისთვის ნახვა და დანახვა, როცა პირველად შეამჩნევდნენ აუზს ბავშვები, ჩვენი ეზოს ბავშვები და სპეციალურად შუაღამეს ავაწყვეთ, რომ არ ენახათ. დილით კი დაველოდე მათ რეაქციას და ზუსტად ისეთი იყო, როგორც წარმომედგინა. ბედნიერების და სიხარულის ნაპერწკლები ცვიოდა ბავშვების თვალებიდან და მიზეზის ეს იყო. ეს მხოლოდ მოკლე კომენტარია ადამიანისა, რომელმაც კორპუსის პატარებისთვის ბედნიერი ზაფხული შიდა ეზოში საცურაო აუზის დამონტაჟებით შექმნა. 4 შვილის მამა დიმიტრი ტატიშვილის გადაწყვეტილებით და ეზოში საჩუქრად დადგმული აუზის ამბავზე სოციალური ქსელებში ძალიან ბევრი დაიწერა. თვითონ მედიასთან პოზიორობა, როგორც აღმოჩნდა, დიდად არ სურს. მიზანი ისედაც მიღწეულია. ცხელზაფხულს თბილისში დარჩენილი ბავშვები გაახარა და ამით უკვე ყველაფერი ნათქვამია. მე არ ვიცი ახლა რამდენად იარსებებს მთიანი ფრაზა საქართველოში დიმიტრი გელოვანთან დაკავშირებით, მაგრამ აი დიმიტრი გელოვანი დიმიტრი ტატიშვილმა რო ჩაანაცვლა სიკეთით, ვაჟკაცობით და კაიკაცობით, აი ეს ფაქტია. ბევრი დიმიტრი ტატიშვილი საქართველოს და წარმატებები მას. დიდი მადლობა საქართველოს და თბილისის სახელით. გავიდეთ რეკლამაზე და სულ მალე უკვე ჩვენი სტუმრებით დაგიბრუნდებით. 4 ივლის დილას საქმიანად იწყებენ მაია დარჩია, ზაზა ფურცელაძე, მარიამ ადამია და ვატუ ასათაშვილი. გვერდდება ალექსი პეტრიაშვილი. მას პინძლობთ გიორგი ნადარეიშვილს. ნინო ზამბახიძის სტუმარი გიორგი ალადაშვილი იქნება. დილა საქმიანია TV Pirveliზე. აზერბაიჯანი, საქართველო, სომხეთი, უზბეკეთი, უკრაინა, ყაზახეთი და ყირგიზეთი ბრიტანეთის საბჭომ შემოქმედებითი ნაპერწკალით გააერთიანა. ივნისის მიწურულს ამ ქვეყნების წარმომადგენლები სხვადასხვა ქალაქიდან აფრინდნენ და თავი ერთ აეროპორტში მოიყარეს. მიზანი უმაღლესი განათლების რეფორმის ხელშეწყობის და უმუშევრობის სტატისტიკის sapasუხოდ დიდი ბრიტანეთის სამეწარმეო განათლების სფეროში არსებული გამოცდილების შესწავლა და შესაბამისი პროგრამების შემუშავება იყო. პროექტი ორგანიზატორების გათვლებით პირველივე წელს 10,000-ზე მეტ სტუდენტს დაეხმარება. როგორ და რა მიზნების გარშემო გაერთიანდნენ შემოქმედებითი ნაპერწკლის ორგანიზატორები და მომავალში უკვე მონაწილეები. ამაზე სტუმრები უკეთ გაგვესაუბრებიან მაია დარჩიას, ხელოვნების პროგრამის მენეჯერს და ზაზა ფურცელაძეს, ბრიტანეთის საბჭოს დირექტორს. საქართველოში მას პინძლობთ საქმიანი სტუდიაში. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ესე ადრიანად რომ მოგესალმებით. სტარტი ფაქტობრივად რამდენიმე დღის წინ აიღო, ეს იყო ლონდონში ამ პროგრამამ, რას მოიცავს და კიდევ უფრო დიდი სამუშაო ჯერ მხოლოდ წინ არის. ეს ერთწლიანი გეგმა არის, რომელშიც მონაწილეობმა უნივერსიტეტებმა უნდა მიიღონ წარადგინა პროგრამები, შერჩევის ეტაპები გაიაროთ და ასე შემდეგ. სანამ შედეგზე ვისაუბრებთ, რა არის მიზანი, მოდით ამ ეტაპებზე ვისაუბროთ და მათზე ვის რა ფორმით შეუძლია მონაწილეობის მიღება.
პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ სტუდიაში მოწვევისთვის და იმ შესაძლებლობისთვის, რომელსაც დღეს გვაძლევთ მოუთხროთ ამ პროგრამის შესახებ ქართულ აუდიტორიას, საუნივერსიტეტო სექტორს. პროგრამა ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც თქვენ აღნიშნეთ, პროგრამის მთავარი მიზანია კრეატიული ინდუსტრიის განვითარება, შეუწყოთ ხელი აღმოსავლეთ პარტნიორობისა და ცენტრალური აზიის დასახელებულ ქვეყნებში. რატომ შეირჩა ეს ქვეყნები, ესეც თავისთავად საინტერესოა, ალბათ შერჩება ძირითადად დაფუძნებული იყო ადგილობრივ პრიორიტეტებზე და მე მიხარია, რომ შემოქმედებითი ინდუსტრიის განვითარება საქართველოს კულტურის პოლიტიკის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი პრიორიტეტია და პროგრამა ნამდვილად მოგცემს შესაძლებლობას ამ კუთხით ხელი შეუწყოს როგორც შემოქმედებითი ინდუსტრიის განვითარებას, უმაღლესი განათლების სექტორის ჩართულობას ამ პროცესში. თვითონ პროგრამას წინ უძღვოდა კვლევა, რომელიც დიდი ბრიტანეთში ჩატარდა, კრეატიული ინდუსტრიის განვითარება, უმაღლესი განათლების სექტორის შესწავლა და იმ შესაძლებლობის ანალიზი, რომელიც არსებობს პარტნიორული ურთიერთობების დამყარების კუთხით დიდ ბრიტანეთსა და ჩამოთვლილ ქვეყნებში. აქვე ასევე მნიშვნელოვანია ალბათ აღინიშნოს, რატომ დიდი ბრიტანეთი, რატომ არის დიდი ბრიტანეთი საინტერესო ამ გამოცდილების გაზიარების კუთხით. გარკვეულ სტატისტიკას მოვიშველია, აქ 2010-დან 15 წლამდე 34%-იანი ზრდა დაფიქსირდა შემოქმედებითი ინდუსტრიისა დიდ ბრიტანეთში. დაახლოებით 2 მილიონამდე ადამიანი დასაქმებულია ამ სექტორში, რაც საერთოდ დასაქმებულთა 5%-ზე მეტს შეადგენს. საერთო ღირებულება კრეატიული ინდუსტრიის არის 92 მილიარდ ფუნტზე მეტი და მოგეხსენებათ ეს ძალიან დიდი მაჩვენებელი. დიდ ბრიტანეთში მხოლოდ 92 მილიარდია კრეატიული ინდუსტრიის შეფასებული ღირებულება. 8% არის საერთო ეკონომიკაში წვლილი, ხვედრითი წვლილი შემოქმედებითი ინდუსტრიის. ამ კუთხით ბრიტანეთი არის ლიდერი ქვეყანა ევროპაში, მსოფლიოში ალბათ ერთ-ერთ პირველ ადგილს იკავებს. ასევე და ძალიან საინტერესოა ამ გამოცდილების გაზიარება გადმოტანა ჩვენს ქვეყანაში. რაც შეეხება უმაღლეს განათლების ინსტიტუციებსა და უნივერსიტეტებს, ზოგადად მათ უდიდესი მნიშვნელობა და როლი აკისრიათ შემოქმედებითი ინდუსტრიის და ზოგადად მეწარმეობის განვითარების კუთხით დიდ ბრიტანეთში 50%-ზე მეტი უნივერსიტეტებისა აწვდის პროგრამებს მეწარმეობის განვითარების კუთხით, მათ შორის კრეატიული ინდუსტრიის განვითარების კუთხით თავის სტუდენტებს, რომელიც დამატებითი პროგრამაა, რომელიც საუნივერსიტეტო კურიკულუმის დამატებით, ასე ვთქვათ, მიეწოდება სტუდენტებს. მეწარმეობის კუთხით ასევე ბრიტანეთი ლიდერობს ევროპაში და პროცენტული მაჩვენებელი მცირე და საშუალო მეწარმეებისა ძალიან მაღალია. მათ შორის 25% ამ მეწარმეებისა უკვე სტუდენტობის პერიოდში იწყებს ბიზნეს საქმიანობას და აარსებს ბიზნესს. აქედან გამომდინარე უნივერსიტეტების გამოცდილება დიდ ბრიტანეთში ასევე საინტერესოა. გვინდა სწორედ ეს გამოცდილება გადმოვიტანოთ საქართველოში. რა თქმა უნდა, გარკვეული ცვლილებები იქნება შესატანი და ჯამში 20-მდე უნივერსიტეტს მხოლოდ საქართველოში ამდენად ვიცი, ექნება შესაძლებლობა თუ ჯამში იქნება 20 უნივერსიტეტი ამ 7 ქვეყნისა თუ სწორად კვლევის შედეგად 25-მდე უნივერსიტეტი შეირჩა დიდ ბრიტანეთში, რომელთაც აქვს საუკეთესო გამოცდილება ამ მიმართულებით კრეატიული ინდუსტრიის განვითარებისა პროგრამების მიწოდების. პროგრამის ერთ-ერთი მთავარი მიზანია, ჩვენი პროგრამის კრეატიული ნაპერწკალის მიზანია ჩამოაყალიბოს 20-მდე პარტნიორობა აღმოსავლეთ პარტნიორებისა და ცენტრალური აზიის ქვეყნებში. ამ პარტნიორობისათვის უნივერსიტეტებმა უნდა გამოხატონ ინტერესი, რომელთა სტრატეგიული პრიორიტეტი სწორედ მეწარმეობის კრეატიული ინდუსტრიის განვითარება და ამყარონ კონტაქტი შერჩეულ უნივერსიტეტებთან. 25-მდე უნივერსიტეტია, როგორც აღნიშნეთ, მათ შორის ისეთი ცნობილი უნივერსიტეტები, რომელიც ქართულ საზოგადოებისთვისაც ძალიან კარგად ცნობილია საქართველოში, როგორც აკოლცმიტი, კემბრიჯი, ნორვიჩი, ლესტერი და ასე შემდეგ და უკვე განაცხადებით წარადგინონ დიდ ბრიტანეთში. განაცხადების განხილვისა და ასე ვთქვათ კონკურსის წესით მოხდება განაცხადების შერჩევა და 20-მდე პარტნიორობა იქნება დაფინანსებული პროგრამის მიერ. რა ფორმით იქნება ეს პარტნიორობა, რანაირი პრაქტიკა შეიძლება საქართველოში იყოს გადმოტანილი იმ გამოცდილებით, რაც ვთქვათ იქ ახლა სულ რამდენიმე დღის წინ თქვენ ნახეთ, რა შეიძლება იყოს ჩვენთვის ადაპტირებულ ვარიანტში საქართველოში გაზიარებული და უნივერსიტეტები რას უნდა აკმაყოფილებდნენ, რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდნენ. ეს არის მხოლოდ კერძო უნივერსიტეტებისათვის, სახელმწიფო უნივერსიტეტებისათვის, რომელიმე კონკრეტული ფაკულტეტებისათვის თუ აი რა მიმართულებით შეიძლება რომ მათი ინტერესი იყოს თქვა კიდევ უფრო მეტად წახალისებული. ჩვენი პროგრამის მიზანი ამ შემთხვევაში და ფოკუსი არის სწორედ შემოქმედებითი ინდუსტრიების განვითარებაზე, მისთვის ხელშეწყობა და აი მიზანი, როდესაც ჩვენ წავედით ბრიტანეთში და ქართული დელეგაცია იყო ნაწილი აი ამ გაცნობითი ვიზიტისა, იყო ზუსტად ის, რომ უნივერსიტეტებში, სპეციალურად შერჩეულ უნივერსიტეტებში გაცნობოდნენ
კრეატიული შემოქმედებითი მეწარმეობის ცენტრების მუშაობას. სხვადასხვა ფორმატით მუშაობენ ეს უნივერსიტეტ ამ ცენტრებში ადამიანები, სხვადასხვა გვარის პროგრამები აქვს, სხვადასხვა ფოკუსია და ეს ვიზიტი ზუსტად აი ამ სხვადასხვა ტიპის მეთოდების ფორმატის გაცნობას ემსახურებოდა. უკვე შემდეგი ეტაპი ისაა, რომ როდესაც გამოცხადება ღია კონკურსი, ადგილობრივი უნივერსიტეტები გაეცნობიან კრიტერიუმებს, გაეცნობიან მუშაობის პირობებს და ადგილობრივი უნივერსიტეტებიდანაც საკმაოდ სერიოზული მუშაობაა ჩასატარებელი, როგორც კვლევა, იმისათვის, რომ გაიცნოს საკმაოდ ახალი სფეროა ეს უნივერსიტეტებისათვის და ასევე დაამყარონ და გარკვეულწილად მოაწონონ თავი ბრიტანელ პარტნიორებს იმისათვის, რომ გაჩნდეს ერთად მუშაობის სურვილი. ბრიტანეთის საბჭო 2 წლის განმავლობაში ინვესტიციას აკეთებს ამ პროექტში იმისათვის, რომ შემდეგ ამ პროექტის მდგრადობას და ადგილობრივად შექმნილი სამეწარმეო განათლების უნარების განვითარების ცენტრების მდგრადობას შეუწყოს ხელი. და აი ამ უნივერსიტეტებში უკვე კარგა ხანია სტუდენტობის პერიოდიდან იწყება დახმარების გაწევა სტუდენტებისათვის, რათა ისინი, როდესაც ამთავრებენ უნივერსიტეტებს, უკვე იყვნენ კონკურენტუნარიანები. დღეს შედარება რომ მოვიყვანოთ, ქართულ უნივერსიტეტებში არსებული მდგომარეობა რამდენად არის თუნდაც ჩანასახის დონეზე იმისათვის, რომ ეს პარტნიორობა შედგეს, რა ეტაპზე ვარ და რა გჭირდება? შორის არ ვიტყოდი, რომ რა თქმა უნდა, ახლა სამუშაო ბევრია. პროგრამის მიზანიც ესაა, რომ ეს აღმოფხვრათ ეს ნაკლი და ბრიტანული გამოცდილება გამოვიყენოთ, გავუზიაროთ ამ ადამიანებს ადგილობრივ უნივერსიტეტებს, ხოლო შემდეგ უკვე უნდა, რა თქმა უნდა, მოხდეს გარკვეულწილად ადგილობრივი თავისებურებების, ადგილობრივი განვითარების დონის გათვალისწინებაც და სწორედ ამიტომაა აქტიურად ჩართული პირველი 2 წლის განმავლობაში British Council-ი, რათა აი ამ ურთიერთობების დამყარებას და გამტკიცებას შეუწყოს ხელი. იმიტომ რომ 2 წლის მერე, როდესაც ბრიტანეთის საბჭო აღარ დააფინანსებს ამ პროგრამას, უნივერსიტეტებმა უნდა შეძლონ ერთმანეთთან თანამშრომლობაც და მუშაობის გაგრძელებაც და 2 წლის მერე პრინციპში იმ პროგრამით, რა პროგრამაც ჩვენ გვაქვს დადგენილი, აი ეს მდგრადობის საფუძველი შეიქმნება, იმიტომ რომ ხდება იმუნარების სწავლება თუ როგორ მოხდეს დაფინანსების მოპოვება სხვადასხვა დამფინანსებლებთან მუშაობა, იმიტომ რომ ეს იმდენად მოდით ესე ვთქვათ, ხელოვნება არის საქართველოს ნავთობი და ამ სფეროს გადატანა თავისი პოტენციალის გამო დიდი წვლილი შეიტანოს ეკონომიკის და სოციალურ განვითარებაში, ამ უნარების განვითარება ზუსტად ხელს შეუწყობს, რომ ხელოვნება გახდეს შემოსავლის მიღების წყარო. იქნება თუ არა ეს 2 წელიწადი რეალურად, რასაც ბრიტანული მხარე აპირებს. გასაგებია ახლა, რომ ლანკასტერიდან დაწყებული ნებისმიერი უნივერსიტეტით, რომელიც ამ ჩამონათვალია, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება საპარტნიოროდ ქართული უნივერსიტეტებისთვის, მაგრამ რამდენად დაძაბულია ეს 2 წელიწადი საიმისოდ, კარგი გაგებით ვამბობს, რომ მე სრულად self-sustainable, ანუ გახდეს პროექტი, რადგან ბრიტანელები 2 წლის თავზე გავლენ და უკვე ქართულმა უნივერსიტეტებმა უნდა ასე თქვა იტვირთონ. არა მარტო ქართულმა უნივერსიტეტებმა, აი თანამშრომლობა თვითონ და გარკვეულწილად ზედამხედველობა, მონიტორინგი ბრიტანული უნივერსიტეტის მხრიდან კიდე 3 წელი გრძელდება. შემდგომ. ხო, უბრალოდ აქ ფინანსური მონაწილეობა მცირდება და უნივერსიტეტები უკვე თვითონ თანამშრომლობენ. თქვენ შეკითხვას რომ დაუბრუნდეთ, რაც შეეხება sustainability, მდგრადობა ამ თანამშრომლობის, როგორ შეიძლება იქნეს მიღწეული. ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია, რომელზეც ბრიტანეთის საბჭოს გუნდმა ძალიან ბევრი იფიქრა, თვითონ რაც შეეხება პროგრამის აქტივობას, ძალიან ზოგადად მოგიყვებით რა აქტივობებია დაგეგმილი წელს და რა აქტივობები იგეგმება მომავალ წელს, როგორც აღნიშნეთ, პირველ წელს გეკმავთ 20-მდე თანამშრომლობის განვითარების ხელშეწყობას, ასე ვთქვათ, ბრიტანულ და ადგილობრივ უნივერსიტეტებს შორის ჩამოთვლილ ქვეყნებში, რომელიც და ეს თანამშრომლობა დაფინანსდება ბრიტანეთის საბჭოს მიერ. რას გულისხმობ თანამშრომლობის დაფინანსებაში, ეს
არის სწორედ იმ ერთობლივი პროგრამის შემუშავება ქართულ-ბრიტანულ თუ ადგილობრივ სხვა უნივერსიტეტებს შორის, რომელიც შემდგომ მიზნად ისახავს ამ პროგრამის შემდგომ განვითარებას. ასევე მოხდება ტრეინინგების მიწოდება, როგორც მაიამ აღნიშნა, სხვადასხვა მიმართულებით, თვითონ იდეის ჩამოყალიბებიდან დაწყებული ბიზნესის, ასე ვთქვათ, ბიზნესად გარდაქმნის, ბიზნესის მენეჯმენტისა თუ თუნდაც საავტორო უფლებების დაცვის კუთხით. სწორედ ამ მიმართულებით არის ყველაზე დიდი საჭიროება, ძალიან ნათლად გამოკვეთილი ჩვენს ქვეყნებში, მათ შორის საქართველოში, იმიტომ რომ შემოქმედებითი პოტენციალი ჭარბად არის, მაგრამ როდესაც ბიზნეს უნარჩვევებს ესაუბარი ამ სექტორში, აი ამისი ნაკლებობა არის და ამისას ემსახურება კონკრეტული პროგრამა. ასევე მნიშვნელოვანია აღნიშნო ინგლისური ენის კომპონენტი, მოგესალმებით, ბრიტანეთის საბჭოს ერთ-ერთი პრიორიტეტი არის ინგლისური ენის სწავლების ხელშეწყობა, აქედან გამომდინარე გვერდს ვერ აუვლიდით ამ კომპონენტსაც, ასევე გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენს ქვეყნებში ინგლისური ენის მიმართ მოთხოვნა ძალიან მაღალია. მოხდება ინგლისური ენის ონლაინ კურსებისა და პაკეტების შეთავაზება დაინტერესებული ჯგუფებისთვის, რაც შეეხება მისნობრივ აუდიტორიას, იქნებიან ძირითადად სტუდენტები, ახალგაზრდა შემოქმედებითი მეწარმეები, კრეატიული მეწარმეები, რომლებიც სწორედ ამ პროგრამით ისარგებლობენ. ეს რაც შეეხება პირველ წელს. მეორე წელს პროგრამა ძირითადად ფოკუსირებული იქნება იდენტიფიცირებაზე, საინტერესო შემოქმედებითი იდეებისა და მათი ბიზნესად გარდაქმნის, ასე ვთქვათ, ინიციატივებზე, ეგრეთ წოდებულ ინკუბატორებზე, რომელიც ეს იქნება 6-9 თვიანი ინკუბატორი, რომელიც ხელს შეუწყობს, ასე ვთქვათ, კრეატიული იდეა გარდაქმნას ბიზნესად და შემდგომი, ასე ვთქვათ, ბიზნესი მიცეს მის შემდგომ პოტენციალს და მის შემდგომ განვითარებას. ასევე იგეგმება საგრანტო პროგრამა, რომლის ფარგლებში შესაძლებლობა იქნება საინტერესო იდეების დაფინანსებისა, ასევე ბრიტანეთის საბჭოს მიერ, რომელიც მათ შემდგომ განვითარებას ასევე შეუწყობს ხელი. თუმცა მეორე წლის პროგრამა ჯერ კიდევ შემუშავების პროცესია და მნიშვნელოვანწილად მეორე წლის პროგრამა განისაზღვრება იმ შედეგებით, თუ რა შედეგებზე გავალთ პირველ წელს, ბუნებრივია. და ბუნებრივია ის პირველი წლის თანამშრომლობა და ფიდბექი, რასაც მივიღებთ უკვე გამარჯვებული მონაწილეებისაგან, განსაზღვრავს მეორე წლის და შემდგომ აქტივობებს. დიდი მადლობა, დავაკვირდეთ. იმედია, რაც მოვასწარეთ ეთერამდე საუბარი, საზაფხულოძეს თქმის არ იყოს უნივერსიტეტები ვიყურებდნენ ახლა საიმისოდ, რომ უფრო მეტად დაინტერესდნენ ამ ყველაფრით და ნახოთ. უნივერსიტეტის სრულ ინფორმაციას მივაწვდით, უკვე ივლისში იგეგმება სრული ინფორმაციის გავრცელება, შემდეგ შეხვედრებსაც გეგმავთ და იმედი გვაქვს, რომ დაინტერესება მაღალი იქნება უნივერსიტეტში. მადლობა თქვენ, მადლობა მობრძანებისთვის, მადლობა მაია დარჩიას, ხელოვნების პროგრამის მენეჯერია და საზაფხულოძეს ბრიტანეთის საბჭოს დირექტორს საქართველოში. მადლობა. წარმატებული დღე. ჩვენ რეკლამაზე გავართ, უმრებს გავაცილებ და მალე დაგიბრუნდებით. ტექნოლოგიების გავლის შემდეგ ყვითელი მიკროავტობუსების ნაწილს გზებზე გადაადგილება აეკრძალა. ბაკურიანში მრავალსართულიანი პარკინგის მშენებლობის ტენდერს გამარჯვებული კიდევ არ ჰყავს. 8 რეგიონში რძის გადამამუშავებელი სხვადასხვა სიმძლავრის 13 კოოპერაციული საწარმო აშენდება. ბიზნესი ახლებით განვაგრძობთ საქმიანი დილას ყვითელი მიკროავტობუსების ნაწილს გზებზე გადაადგილება ეკრძალება 2018 წლის 3 იანვრიდან ტექნიკური ინსპექტირება 38199-მა სამგზავრო და სატვირთო ავტოსატრანსპორტო საშუალებამ გაიარა, საიდანაც 858 სატრანსპორტო საშუალება გზაზე ვეღარ გადაადგილდება. ამის შესახებ სახმელეთო ტრანსპორტის სააგენტოს უსაფრთხოების სამსახურის უფროსი აცხადებს და შალვა ურიადმყოფელი განმარტავს, რომ იმ სატრანსპორტო საშუალებებს შორის, რომლებსაც გზებზე გადაადგილების უფლება აღარ აქვთ და შეკეთებასაც არ ექვემდებარებიან, ყვითელი მიკროავტობუსებიც სახელდება. დაბა ბაკურიანში მრავალსართულიანი პარკინგის მშენებლობის ტენდერი უშედეგოდ დასრულდა. სამივე კომპანიას, რომელმაც პროექტის მიმართ ინტერესი გამოხატა, ტექნიკური დოკუმენტაციის გამო დისკვალიფიკაცია მიეცათ. კომპანიების შეთავაზებები ასეთი იყო: ჯავა პროექტის განხორციელებას მუნიციპალური განვითარების ფონდს 25.800.000-ად სთავაზობდა. კომპანია ბლექსი გრუპი 18.200.000-ად, ხოლო ბილდ ინდუსტრი 12 მილიონად. მაშინ, როცა ევროპის საინვესტიციო ბანკს საპროექტო და სახმელეთო სამუშაოებისათვის 14.5 მილიონი ჰქონდა გათვალისწინებული. პარკინგი ბაკურიანში ურბანული რეკონსტრუქციის და განვითარების პროექტის ფარგლებში ევროპის ბანკის დაფინანსებით უნდა განხორციელებულიყო.
წლის ბოლომდე მთავრობა წყალტუბოს ბალნეოლოგიური კურორტის განვითარების მიზნით ინტერესთა გამოხატვას აცხადებს. სახელმწიფო გონების ეროვნული სააგენტო ავრცელებს ამ ინფორმაციას. პრივატიზაციის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ზურაბ წიქოძე კი ამბობს, რომ სააგენტოს წყალტუბოში მდებარე 10-მდე სანატორიუმის გასხვისებას სურს, რომლებიც დღეს სახელმწიფო ბალანსზე ერიცხება. განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა საბავშვო ბაღების აღზრდელ პედაგოგთა პროფესიული განვითარების ტრენინგ მოდული დაამტკიცეს. სკოლამდელი აღზრდის პერსონალის კვალიფიკაციის ამაღლებაზე სამინისტრო თავად იზრუნებს. ტრენინგ მოდული 33 სესიისაგან შედგება, თითოეული სესიის ხანგრძლივობა კი 2 საათია. მოდული ჯამში 66 საკონტაქტო და 34 არასაკონტაქტო საათია. ტრენინგ მოდულის სამიზნე ჯგუფები მოქმედი მეთოდისტები და ის პირები არიან, რომლებიც აკმაყოფილებენ აღზრდელ პედაგოგის პროფესიული სტანდარტით აღზრდელ პედაგოგის განათლებასთან დადგენილ მოთხოვნებს და აქვთ სურვილი დასაქმდნენ ადრეული და სკოლამდელი აღზრდისა და განათლების დაწესებულებაში. შინაგან საქმეთა სამინისტროს და განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ სკოლებში უსაფრთხოების გაძლიერების და მოზარდთა შორის სამართალდარღვევების პრევენციის მიზნით მომზადებული კანონპროექტი ძალაშია. ცვლილებების მიზანია მანდატური საქმიანობის დამოუკიდებლობის გაზრდის გზით სკოლებში მომხდარ ინციდენტებზე სათანადო რეაგირებების უზრუნველყოფა მოხდეს. ზოგადი განათლების შესახებ კანონში შეტანილი ცვლილებების შედეგად კი სკოლების შიდა და გარე პერიმეტრებზე დამონტაჟდება ვიდეოკამერები, ასევე შეიცვლება მანდატურთა დანიშვნის წესები. მანდატურის დანიშნავს და გაათავისუფლებს არა სკოლის დირექტორი, არამედ მანდატურის სამსახურის უფროსი. 2 ივლისის მონაცემებით საქართველოდან 2955 ტონა ატამია ექსპორტირებული, რაც 2610 ტონით, ანუ 9-ჯერ აღემატება წინა წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელს. ექსპორტირებული ატმის საერთო ღირებულება 2 ივლისს 619,000 დოლარში ადგენდა, ატმის საბითუმო ფასი კი 30-დან 70 თეთრამდე მერყეობს. ატმის ექსპორტი ძირითადად რუსეთის ფედერაციაში, აზერბაიჯანში და სომხეთის რესპუბლიკაში ხორციელდება. ასევე ატმის გატანა ხდება უკრაინაში, ყაზახეთში, კატარსა და არაბთა გაერთიანებულ საემიროებში. სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების განვითარების სააგენტოს მიერ მიმდინარე წელს რძის მწარმოებელი სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების მხარდაჭერის სახელმწიფო პროგრამაში გამოცხადებული რეგისტრაციის შედეგად 8 რეგიონში რძის გადამამუშავებელი სხვადასხვა სიმძლავრის 13 კოოპერაციული საწარმო აშენდება. მათ შორის ერთი სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივი გვესოს ფერმა თხის ყველის წარმოებას გეგმავს. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივებში გაერთიანებულ 280 მეპაიეს შესაძლებლობა ექნება, რომ სტანდარტების დაცვით რძის პროდუქტები აწარმოონ, რაც ხელს საწარმოო ციკლის ფარგლებში კოოპერატივების მეპაიების შემოსავლების ზრდას შეუწყობს. კომპანია ჯეოპარსი საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად ინსტიტუციურ ინვესტორებთან ურთიერთობის ახალი ეტაპის შესახებ ავრცელებს ინფორმაციას. ინვესტორებისათვის სუფსის, ნავთობ გადამამუშავებელი და ტექნოკიმიური კომპლექსის BFS-სა და ბაზრის სრულმასშტაბიან კვლევას ვორლეი პარსონს ადვიზიანის და არგუს მედია ლიმიტედის საერთაშორისო ოფისები ამზადებენ. ადვიზიანის ევროპის, ახლო აღმოსავლეთისა და აფრიკის ქვეყნების ქიმიური მიმართულებების დირექტორი აღნიშნავს, რომ გრძელდება მუშაობა პროექტის ისეთ ოპტიმალურ კონფიგურაციამდე მისაყვანად, რომ კომპლექსის ტექნიკური სპეციფიკაციები სრულად შეესაბამებოდეს მსოფლიო კლასის ტექნოლოგიურ სტანდარტებს და აღნიშნავს, რომ საქართველოში გრძელდება მსხვილი და სტრატეგიული პროექტების განხორციელება. საზოგადოებრივმა მაუწყებელმა სატელევიზიო რეკლამის ბაზრის სტილი მიიტაცა. ამ შინაარსის განცხადებით უპასუხა მაივიდეომ პირველი არხის მენეჯმენტს. საქმე მსოფლიო ჩემპიონატის ტრანსლირებას ეხება ფეხბურთში. მაუწყებელში განმარტავენ, რომ FIFA-ს რეგულაციების თანახმად მათ უფლება აქვთ მხოლოდ საკუთარ პლატფორმებზე განახორციელონ ჩემპიონატის ტრანსლირება. ამ მოთხოვნით საზოგადოებრივმა მაუწყებელმა კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიასაც მიმართა და რეგულატორმა მათი მოთხოვნა დააკმაყოფილა. თუმცა მაივიდეო ამ ტრანზიტის შეწყვეტას არ აპირებს და სასამართლოში გეგმავენ სარჩელი შეტანას. ქონდა თუ არა საზოგადოებრივ მაუწყებელს მარეგულირებისათვის მიმართვის საფუძველი და ასეთ აყნობით მიიღო კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ გადაწყვეტილება, ამას ელენე გოგბერაშვილი მოგვიყვება.
მაი ვიდეო საზოგადოებრივი მაუწყებლის წინააღმდეგ სამართლებრივი დავის გზას დაადგა. კომპანია საზოგადოებრივ მაუწყებელს დისკრიმინაციაში კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიას კი უკანონო გადაწყვეტილების მიღებაში სდებს ბრალს. დავის საგანი კომპანიის მიმართ საზოგადოებრივი მაუწყებლის მიმართვა გახდა, სადაც ის მაი ვიდეოს სთხოვდა მხოლოდ და მხოლოდ საფეხბურთო ჩემპიონატის დროს გაეთიშა მათი სიგნალი, ან შეეცვალა კონტენტი, რისი არც ტექნიკური საშუალება და არც უფლება მაი ვიდეოს იურისტის განმარტებით მათ არ ჰქონდათ. იმედი გქონდა, რომ კომუნიკაციების ეროვნული კომისია მაინც გაიგებდა ამ არგუმენტს, რადგან მათ იციან კარგად, რომ ასახის ავტორიზაცია აქვთ მონიჭებული ჩვენთვის. ისიც იციან, რომ ჩვენ ვერ შევცვლიდით მხოლოდ და მხოლოდ საფეხბურთო ჩემპიონატის დროს აღნიშნულ ტრანზიტს. აქედან გამომდინარე, მიიღეს სრულიად უსაფუძვლო და უკანონო გადაწყვეტილება, რითიც გთხოვეს საერთოდ გაგვეთიშა პირველი არხი. რასაც თავად პირველი არხიც არ ითხოვდა. ანუ წარმოვიდგინეთ, ისინი გაცდნენ მომჩივანის მოთხოვნის ფარგლებს და რაღაც აბსურდული გადაწყვეტილება მიიღეს. შალვაც ხაკაია განმარტავს, რომ პრობლემა იყო ზოგადი ადმინისტრაციული პროცედურების დარღვევაც, რადგან მარეგულირებელმა გადაწყვეტილება მტკიცებულებების გარეშე მიიღო. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც მაი ვიდეო კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიას ედავება, დისკრიმინაციული მიდგომის არ გათვალისწინება. დისკრიმინაციულობა საერთოდ არ გაითვალისწინა კომუნიკაციების მარეგულირებელ ეროვნულ კომისიამ. მე მოტანილი მაქვს თქვენთვის ახლა დოკუმენტი, სადაც სილექტივი პირდაპირ რეკლამას უკეთებს თავის ონლაინ აპლიკაციას, რომ მასზე პირდაპირ ტელეფონში შეძლონ მაყურებლებმა საფეხბურთო ჩემპიონატის ჩვენება. ზუსტად იგივე ფორმით და იგივე ტექნიკური საშუალებით, როგორც ამას აკეთებს მაი ვიდეო. ჩვენ არ გვაქვს მათთან პრეტენზია და ვთვლით, რომ პირველი არხი ყველგან ხელმისაწვდომი უნდა იყოს, მაგრამ პრეტენზია გვაქვს იმასთან დაკავშირებით კომუნიკაციების კომისიასთან, რატო გთხოვენ მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ ასეთ ფორსირებულ რეჟიმში პირველი არხის გათიშვას. საზოგადოებრივი მაუწყებელი აღნიშნულ დავაზე სატელევიზიო კომენტარს არ აკეთებს, მათ განცხადება გაავრცელეს და მაი ვიდეო აბსურდული ინფორმაციით საზოგადოების შეცდომაში შეყვანაში დაადანაშაულეს. ფეხბურთში 2018 წლის მსოფლიო ჩემპიონატის ჩვენების ექსკლუზიურ უფლებას საკუთარ პლატფორმებზე ფლობს საზოგადოებრივი მაუწყებელი, რომელიც სრულად უზრუნველყოფს მატჩების მაღალი ხარისხით ტრანსლირებას საქართველოს მასშტაბით ყველა შესაძლო საშუალებით. შესაბამისად, ლოგიკას მოკლებულია კომპანია ITDC-ის საკუთრებაში არსებული პორტალის მაი ვიდეო ჯის პოზიცია იდავოს იმ პროდუქციის ტრანზიტზე, რომელზეც ლიცენზია მას არ ეკუთვნის. უფრო მეტიც, ამ აბსურდულ ინფორმაციას შეცდომაში შეჰყავს აუდიტორია და ემსახურება საზოგადოებრივი აზრით манипулირებას. სატელევიზიო კომენტარს არც კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისია აკეთებს, მათ გადაწყვეტილება მხოლოდ ოფიციალურ ვებგვერდზე განმარტეს. საქმეში წარმოდგენილი მასალებით დასტურდება, რომ მატჩების ტრანსლაცია ხორციელდება უნებართოდ. გარდა ამისა, ტრანსლაციის ფარგლებში სააქციო საზოგადოება ITDC-მ განათავსა რეკლამა, რისი უფლებებიც FIFA-ს რეგულაციების მიხედვით კომპანიას არ გააჩნდა. ITDC-ის საზოგადოებრივი მაუწყებლის სამოუწყებლო არხის ტრანზიტის უფლება მოპოვებული უნდა ჰქონდეს მაუწყებლისგან კანონიერს, საავტორო ან მომიჯნავე უფლების მფლობელთან დადებული ხელშეკრულების, ან და სანებართო წერილების და მაუწყებლის მიერ მისთვის მიწოდებული სიგნალის საფუძველზე, რასაც მოცემულ შემთხვევაში ადგილი არ ქონდა. თუ კი საზოგადოებრივი მაუწყებელი აცხადებს, რომ ჩვენ ტრანზიტის დროს ვახორციელებთ რეკლამას, ეს მსგავსი რამე არ მომხდარა. ხდება მხოლოდ პრეროლი, ანუ სანამ ჩაირთვება ტრანზიტი, მანამდე გადის მაი ვიდეოს რეკლამა და ეს არის სწორედ ის საშუალება, რაც მაი ვიდეოს აძლევს საშუალებას, რომ უფასოდ მიაწოდოს მომხმარებელს აღნიშნული არხები, ნაცვლად სააბონენტო გადასახადისა, რომელიც როგორც ჩანს, სწორედ იწვევს ასეთ უკმაყოფილებას და დევნას დღევანდელ კომუნიკაციების ესტაბლიშმენტში. არც საზოგადოებრივი მაუწყებლის განცხადებაში და არც მარეგულირებლის განმარტებაში საუბარი არ არის, რატომ არ დააყენა მსოფლიო ჩემპიონატის სიგნალის გათიშვის მოთხოვნა საზოგადოებრივმა მაუწყებელმა სხვა ტრანზიტორი კომპანიების შემთხვევაში. მათ ისეთივე იდენტური ავტორიზაცია გააჩნიათ, რაც მაი ვიდეოს აქვს. სანამ სასამართლო სიმართლეს დაადგენს, მაი ვიდეო სამართლებრივი დავის პირობებში არსებულ საშუალებას გამოიყენებს და მსოფლიო ჩემპიონატის ტრანსლირებას არ გათიშავს. 2018 წლის ივნისში საქართველოში დაახლოებით 400,000 ტურისტი შემოვიდა, რაც 2017 წლის იმავე პერიოდთან შედარებით 20%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის წინასწარი შეფასებით ამ წლის იანვარ-აპრილში ქვეყანამ ტურიზმიდან დაახლოებით 800 მილიონი დოლარი მიიღო. შედეგად დაინტერესდით თუ რა ღირს მოგზაურობა საქართველოში. ტურისტულ კომპანიებში ამაზე ამბობენ, რომ საქართველო ცნობილია როგორც იაფიანი სამოგზაურო მიმართულება, თუმცა მოსაზრებას ყველა არ ეთანხმება. ამიტომ საკითხის
გარკვევას. მარიამ ადამიანს სტუმართან ერთად შეეცდება. მარიამ, მოგესალმები და მივესალმები შენ სტუმარს. დილამშვიდობის ანა. ტურისტული კომპანიების ინფორმაციით საქართველოში ერთკვირიანი მოგზაურობა საშუალოდ $600-700 ჯდება. თვითმფრინავის ფასის ბილეთის ფასის დამატებით კი აღნიშნული რიცხვი ორმაგდება. ერთი დღის ხარჯი ტურისტისათვის საქართველოში საშუალოდ $70 უტოლდება, ხოლო ყველაზე ძვირი სეზონურობიდან გამომდინარე მოგზაურობა აჭარის რეგიონში სახელდება. ნუბაუს მოგზაურობის ღირებულების ინდექსის მიხედვით, რომელიც 2016 წლის მონაცემებს ეფუძნება, საქართველოში, კერძოდ თბილისში მოგზაურობა რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე ძვირი იყო და ის ევროპის ქვეყნების დედაქალაქების მოგზაურობის ღირებულებასაც აღემატებოდა. შედეგად, რა ღირს საქართველოში მოგზაურობა უკვე დღეს და რამდენად შეცვლილია მაჩვენებელი 2 წლის განმავლობაში დეტალებს ჰელისკი ჯორჯიასა და აზბეგი ჰელიკოპტერსის ხელმძღვანელთან ვატო ასათაშვილთან ერთად განვიხილოთ. ვატო, დილამშვიდობისა, მადლობა შენი დროისთვის. პირველ რიგში დავიწყოთ მთავარი კითხვით, რა ღირს საქართველოში მოგზაურობა და რამდენად ძვირია ის საერთაშორისო მოგზაურობისათვის, ანუ რამდენად შეიცვალა 2 წლის განმავლობაში ნუბაუს რეიტინგი, რომლის აპდეიტიც როგორც ჩანს არ გაკეთებულა. Salmebit, რაც შეეხება კონკრეტულ ტარიფს, ცოტათი რთულია ამის თქმა, უბრალოდ ჩვენ მქონდა რაღაც ჩვენი ასე ვთქვათ შიდა კვლევებით ან გამოკითხვებით გამოყვანილი ტარიფი და ახლობებით ეს იყო ხოლმე აქამდე ერთი დღე უხეშად მერყეობდა $100-დან $150-მდე ეს ღამისთევის ჩათვლით. დღესდღეობით ეს თანხა შედარებით მცირდება გამომდინარე იქიდან რომ სერვის მოწოდებელთა რაოდენობა იზრდება საქართველოში. ეს არის კარგი ბაზრისთვის, იმიტომ რომ კონკურენცია იმატებს, კონკურენციის მატება ავტომატურად ფასს აგდებს ქვევით, ხოლო სერვისის ხარისხს ზრდის. საერთო ჯამში ახლა ჩვენ თუ შევაფასებთ მაგალითად რეგიონში არსებულ მდგომარეობას ან კიდევ უფრო მასშტაბურად შევხედავთ და აღმოსავლეთ ევროპის რეგიონს შევადარებთ საქართველოს, გამოდის რომ საქართველო მაინც ძვირადღირებული მიმართულებაა. მაგალითად კავკასიის რეგიონისთვის ყველაზე ძვირადღირებული ქვეყანა საქართველოს, სომხეთი, აზერბაიჯანის კუთხით ყოველთვის პირველი იყო აზერბაიჯანი, მერე იყო საქართველო, ფასიდან გამომდინარე მესამე იყო ხოლმე სომხეთი, ეხლაც ნარჩუნდება ესე, ხოლო რაც შეეხება აღმოსავლეთ ევროპას, ახლა ჩვენ თუ შევხედავთ მაგალითად პოსტსაბჭოთა სივრცეს, მათ შორის კავკასიის რეგიონს, გამოდის რომ ჩვენ ვერანაირად კონკურენტუნარიანი ვერ ვიქნებით მაგალითად ისევ ჩეხეთის, უნგრეთის, ბულგარეთის ფასებთან შედარებით, იმიტომ რომ იმ შემთხვევაში აღმოსავლეთ ევროპულ ქვეყნებს ნაკადები ტურისტული ბევრად უფრო მეტი ყავს, სერვის მოწოდებელთა რაოდენობაც უფრო დიდია, აქედან გამომდინარე ნაკადის და მომწოდებელთა რაოდენობის თანაფარდობით ფასები ბევრად უფრო დაბალია. იმიტომ რომ მასიურ ტურიზმზე უფრო აქტიურად მუშაობენ ეს რეგიონები. ჩვენთვის მნიშვნელოვანია ვიცოდეთ რა მიმართულებით მიდოდა და რა გვინდა. გვჭირდება უფრო მეტი ტურისტი და დაბალი ფასი და ნაკლები შემოსავალი, თუ გვინდა მაგალითად ტურისტების რაოდენობის არა ისეთი მკვეთრი ზრდა და ფასების ზრდა მაგალითად და მოგების მარჟის გაზრდა. აქედან გამომდინარე დღესდღეობით მაგალითად ჩვენ მაინც მასიური ტურიზმის ქვეყანა არ ვართ და მომდევნო 5 წლიან პერსპექტივში მე ნამდვილად ვერ ხედავ რომ საქართველოს შეიძლება გახდეს მასიური ტურიზმის ქვეყანა. ჩვენ მაინც ასე ვთქვათ შედარებით ექსკლუზიურ სერვისს ვთავაზობთ ქვეყნის სპეციფიკიდან გამომდინარე და რა მიმართულებით წავალთ, ეს მაინც უფრო ფართო პოლიტიკური გადაწყვეტილების საგანი უნდა იყოს. ალბათ გამომდინარე იქიდან რომ ქვეყანაში სერვისების რაოდენობა იზრდება, ეს განაპირობებს თუ არა იმას, რომ წლიდან წლამდე ფასი შეიძლება რომ შემცირდეს როგორც დედაქალაქში, ასევე სხვა რეგიონებში. თქვენ რო გადახედოთ მაგალითად ბოლო ავიღოთ 10 წლის დინამიკას, ცალსახად ფასი კლებადია. და საერთო ჯამში მოგზაურს ავიღოთ ერთკვირიანი ან 10 დღიანი დასვენება ყოველ წინა წელთან შედარებით უფრო იაფი უჯდება. თუმცა ჩვენთვის ყველაფერი ისევ და ისევ შედარებითია. გააჩნია რა შევედრებით. ჩვენ თუ გვინდა მაგალითად იაფასიანი დასვენება მივიღოთ. საქართველოში ესეც შესაძლებელია, თუმცა ფასის და სერვისის თანაფარდობა არც თუ ისე კონკურენტუნარიანია რეგიონის ქვეყნებთან შედარებით. მაგალითად, ბევრჯერ გაგიგიათ, რომ ანალოგიური ბიუჯეტით შეიძლება თურქეთში უფრო კარგად დაისვენო, ვიდრე მაგალითად აჭარის სანაპიროს. რა თქმა უნდა, ეს ესეა, იმიტომ რომ იმ სერვისს
სერვისით, რასევისაც ჩვენ მაგალითად თურქეთში ვღებულობთ, ან თუნდაც ეგვიპტეში, რომელიც ყველაზე იაფია ამ შემთხვევაში. საქართველოში ასეთ სერვისს ამ ფასად ნამდვილად ვერ მიიღებთ. თუმცა იგივე ბიუჯეტში, რა თქმა უნდა, საქართველოში შეიძლება დასვენება, კიდევ უფრო ნაკლებად შეიძლება საქართველოში დასვენება, მეცაც გეტყვით, საშუალოდ შეიძლება 50 ლარად დღეში დაისვენოს, დაახლოებით 20 ევროა, თუმცა მომსახურების სტანდარტი იქნება მინიმალური. აი ამიტომ უნდა გითხო, რასთან არის დაკავშირებული სიძვირე, ანუ როგორც წესია, ეს არის ან დეფიციტი, ან მომსახურების მაღალი ხარისხი. ჩვენ შემთხვევაში სიძვირე რას გულისხმობს? სიძვირე ჩვენ შემთხვევაში უპირველეს ყოვლისა ეს არის პრინციპში ხელმისაწვდომობა ფინანსურ კაპიტალზე. ანუ საქართველოში ფინანსებზე ხელმისაწვდომა არის საკმაოდ ძვირადღირებული. უპირველეს ყოვლისა ეს არის პრინციპში საბანკო სექტორიდან გამომდინარე, ანუ საქართველოში სესხის მომსახურება ბევრად უფრო ძვირია, ვიდრე იგივე წეყარად ჩამოთვალე ჩვენი ტურისტულად კონკურენტ ქვეყნებში. მეორეს მხრივ ეს არის ისევ და ისევ სერვისის ხარისხი. ანუ ჩვენ შეიძლება რაღაცა ფასი გვეჭიროს, პირობითად ავიღოთ ჩვენ თუ მაგალითად ქართულ რესტორნებს შევადარებთ ფრანგულ რესტორნებთან, რა თქმა უნდა, ქართული რესტორნები ბევრად უფრო იაფია, მაგრამ სერვისის ხარისხიდან გამომდინარე, ბევრად უფრო შორს დგას. აქედან გამომდინარე, პირველი ეს არის ხელმისაწვდომობა კაპიტალზე, რომ ჩვენ გქონდეს იაფიანი, შედარებით იაფიანი ფულის საშუალება, რომ ჩვენ მოვახდინოთ კაპიტალიზაცია და რეინვესტირება და მეორე ეს არის სერვისის სტანდარტი, რომელსაც დრო ჭირდება, რომელსაც სწავლა ჭირდება და რომელსაც პრინციპში წლების მიხედვით გამოცდილებიდან გამომდინარე აგროვებს ქვეყანა. რომელია ყველაზე ძვირი ქალაქი, ანუ დედაქალაქი თუ უკვე სხვა წერტილები საქართველოსზე? ყველა ძვირადღირებული მიმართულებები საქართველოში არის გამომდინარე სწორედ სეზონურობიდან, იქ სადაც ყველაზე მოკლეა სეზონი, ფასი ყველაზე მაღალია. მაგალითად, ზაფხულში ყველაზე მაღალი ფასია, რა თქმა უნდა, ბათუმში და ზამთარში ყველაზე მაღალი ფასია, რა თქმა უნდა, გუდაურში. რომელიც არაადეკვატურია სხვა კონკურენტ მიმართულებებთან შედარებით, მაგრამ ვინაიდან სეზონი მოკლეა, აქედან გამომდინარე, ადგილობრივი სერვის მომწოდებელი ცდილობს ამ მოკლე სეზონზე რაც შეიძლება მეტი სარგებელი ნახოს, რაც ბუნებრივია. გამოსავალი იმისთვის, რომ ფასმა დაიწიოს, არის ერთი სეზონურობის გაზრდა, ანუ სეზონის გაზრდა შეიძლება მაგალითად ჩვენ ვეძახით ეს ტრანზიტულ პერიოდს, ეს არის გაზაფხული, შემოდგომის პერიოდი, რომ მაგალითად ბიზნეს აქტივობა გაიზარდოს გაზაფხულზე და შემოდგომაზე, რომ სერვის მომწოდებას თავისი გათვლა ქონდეს არა კონკრეტულად თვენახევარზე ან ორ თვეზე, არამედ გათვლა გააკეთოს დაახლოებით 4 ან 5 თვეზე. ესე იგი ერთი სეზონურობა და მეორე რა თქმა უნდა კონკურენცია. ანუ თუ ადგილზე გაჩნდება დამატებით კიდე რამოდენიმე მოთამაშე, ბიზნეს მოთამაშე, დიდები, ესენი ერთმანეთს კონკურენციას გაუწევენ, კონკურენცია გაზრდის სერვისის ხარისხს და ავტომატურად დააგდებს ფასს. ბატონო, მიუხედავად იმისა, რომ მაღალი ფასებია და შესაბამისად არ არის ადეკვატური მომსახურების ხარისხი, ქვეყანაში მაინც იზრდება ტურისტების რაოდენობა და როგორც დასაწყისში შევახსენეთ, 20%-ით არის მომატებული გასული წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით. რამ განაპირობა მატება მაშინ ამ შემთხვევაში რა იზიდავთ მათ? კარგი არა, უკანასკნელი თუ არ ვცდები 3 წლის განმავლობაში დინამიური ზრდა გვაქვს ვიზიტორთა რაოდენობის და ეს და გამოწვეულია პირდაპირ ავიახაზების, ავიარეისების დანიშვნასთან ახლო აღმოსავლეთის ბაზარს. ახლო აღმოსავლეთის ბაზარი იყო ფაქტიურად ახლო აღმოსავლეთის ბაზარმა გადაარჩინა ტურიზმის ინდუსტრია 2014 წლიდან დღემდე. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ გვექნებოდა რაღაცა ის მინიმალური ზრდა რაც იყო გახსოვთ იყო რაღაცა 2%, 4% და ასე შემდეგ. ახალ ბაზრებზე მუშაობა მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის, იმისთვის რომ ყოველთვის ჩვენ გარშემო არის უამრავი აუთვისებელი ბაზარი. ამ შემთხვევაში ახლო აღმოსავლეთი იყო კარგი საშუალება და მე ხაზგასმით მინდა ვთქვა რომ ეს არის ანუ ვიძახი იყო საშუალება იმიტომ რომ ახლო აღმოსავლეთის ბაზარს აქვს თავისი რესურსი და უნდა გვესმოდეს რომ ეხლა ახლო აღმოსავლეთის ბაზარი არის თავის პიკზე რაღაც პერიოდში მე ვფიქრობ ეს იქნება მომდევნო 2 წლის განმავლობაში დავინახავთ უკვე კლებას და ჩვენთვის მნიშვნელოვანია პირველი
გავიდეთ ახალ ბაზრებზე, მეორე შევინარჩუნოთ ეს ახალი ბაზრები, რაც არ უნდა აქტიურად ვიმუშაოთ შენარჩუნების კუთხით. ყველა ვარიანტში გვექნება ყველა ახალ ბაზარზე ადრე თუ გვიან კლება და მაშინ, როდესაც ამ ბაზრებიდან დაიწყება კლება, გვჭირდება ალტერნატიული კიდევ ახალი ბაზრები. იმიტომ რომ როგორც გითხარით, გარშემო არის უამრავი მიმართულება, საიდან შეგვიძლია მოვიზიდოთ, მაგალითად აღმოსავლეთ ევროპა აბსოლუტურად დაუთვისებელია. ანალოგიურად ახალი ავიარეის, დამატებით ავიარეისების, პირდაპირ ავიარეისების დანიშვნა ახლო აღმოსავლეთ ევროპიდან ავტომატურად გაზრდის ნაკადებს, პლუს ამას, მანამდე სანამ ამ ახალი ბაზრებიდან დაიწყება კლება, აუცილებელია პარალელურ რეჟიმში სახელმწიფოს უკვე კონდეს ერთგვარი პროექტი ან ერთგვარი, ასე ვთქვათ, გეგმა, რომელი იქნება სხვა პრიორიტეტული ბაზრები, რომ წინასწარ 2-3 წლით ადრე დაიწყოს მუშაობა. მაშინ, როდესაც რომელიღაცა ბაზარი დაიწყებს კლებას, ეს კლება რომ გავაკომპენსიროთ, რომ არ გყავდეს მაგალითად ადგილზე მერე უკმაყოფილო სერვის მომწოდებელი, რომ მაშინ, როდესაც ნაკადები შეუმცირდება. ვფიქრობ, ანალოგიური ვინაიდან ჯერჯერობით ახლა არ ვიცით ალტერნატიულ ბაზრად რა მოიაზრება, იმიტომ რომ ახლა სახელმწიფოს მხრიდან არ კეთდება არანაირი განმარტება ან რაღაც სტრატეგიული გეგმის დადება, რა მიმართულებით იმუშავებდნენ. პირველი ჩვენ გაგვიმართლა ის რომ ახლო აღმოსავლეთის ბაზარზე დაინიშნამდე რეისები და პრინციპში ბაზარმა დაიწყო მუშაობა. მეორე ვფიქრობ 2 წლის პერსპექტივით ნელ-ნელა დაიწყება კლება. მესამე რაც შეიძლება სწრაფად გვჭირდება ალტერნატიული მიმართულებები. თუ ალტერნატიულ მიმართულებებზე ვერ დავიწყებთ მუშაობას, იქნება უკმაყოფილება ისეთივე როგორც ჰქონდა 2013 და 2014 წელს. და ბატონო, ერთსაც კითხავ და მოკლედ რომ პასუხოთ შეგიძლია, რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩამოსული ტურისტები მეორეჯერაც ჩამოვიდნენ ჩვენს ქვეყანაში, ანუ ხელმეორედ ესტუმრონ ქვეყანას, მიუხედავად ქვეყანაში არსებული ფასებისა თუ მომსახურების. უპირველეს ყოვლისა ისევ სერვისი. სერვისი თუ არ გვექნება მაღალი, მოხმარებელი წავა იმედგაცრუებული და იმედგაცრუებული მოხმარებელი ნიშნავს არა მხოლოდ იმ მოხმარებლის დაკარგვას, არამედ საქართველოზე ნეგატიური ინფორმაციის გავრცელებას. ანუ ეს არის ძალიან ცუდი. ესე იგი, პირველი ეს არის სერვისის ხარისხი. მეორე, ეს არის თვითონ ქვეყნის შიგნით საინფორმაციო კამპანია იმისათვის, რომ ამ ხალხს, ვინც საქართველოში ჩამოვა, დღეს უკვე ეცოდინება რა ელოდებათ მათ მაგალითად ხვალ მომდევნო სეზონზე ან გაისად, რომ მათ ქონდეთ უკვე ინტერესი საქართველოში ხელმეორედ ჩამოსვლის შემთხვევაში რამე ახალი ნახონ, ის რაც დღეს არ უნახიათ. დღესდღეობით საქართველოში სერვის იმდენად შედარებით მაინც მწირია, ანუ ჩვენ არ გვაქვს მრავალფეროვანი არჩევანი, აქედან გამომდინარე საინფორმაციო კამპანია თვითონ ქვეყნის შიგნით არის ძალიან მნიშვნელოვანი. მესამე, ეს არის საშუალო ვადიანი გეგმარება. ჩვენს უგვახსოვს კრიტიკა იგივე ჩეკინ ჯორჯიას პროექტზე, სხვადასხვა მარკეტინგულ კამპანიებზე, მათ შორის ინფრასტრუქტურულ პროექტებზეც, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ დღეს გარკვევით და ცალსახად რა გველოდება მაგალითად გაისად. ჩვენ თუ წელს გაისის სეზონს არ დავგეგმავთ და ინფორმაციას ამის შესახებ არ მივაწვით, უპირველეს ყოვლისა ტურისტს, რომელიც ჩამოვიდა, მეორე ტურისტულ სექტორში ამ ინდუსტრიაში მომუშავე ბიზნეს წარმომადგენლებს, ეს ხალხი ვერ შეძლებს რაიმეს დაგეგმვას მომდევნო წლისთვის. ავტომატურად მე თუ დღეს არ ვიცი ხვალ დამატებით რა მექნება, მე მიწევს ერთ და იგივე პროდუქტის შეთავაზება, ერთი და იგივე პროდუქტის შეთავაზებით ძალიან რთულია ხელმეორედ ჩამოვიყვანო საქართველოში იგივე მომხმარებელი, რომელიც ჩარშან უკვე ჩამოსული იყო. ამიტომ მიზანმიმართული და დინამიური გეგმარება არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ ხელმეორედ ჩამოვიყვანოთ დამსვენებელი საქართველოში. მადლობა შენ საინტერესო ინფორმაციისთვის. მე მაყურებელს შევხსენებ, რომ მატო ასათაშვილი, ჰელისკი ჯორჯიას და ყაზბეგი ჰელიკოპტერსის ხელმძღვანელი იყო ჩვენი სტუმარი და ვსაუბრობდით ფასებზე, რომელიც დედაქალაქში და ასევე საქართველოს სხვა რეგიონში საკმაოდ მაღალია, მომსახურება კი ფასს არ შეესაბამება. ტურიზმის თემასთან დაკავშირებით მარიამ ადამიანაძნაბროა კიდევ ბევრ ძალიან მიმართულებაზე საინტერესო სტუმრებს, რეპორტაჟებს თუ ინფორმაციებს მომავალშიც გაგვიზიარებს. ჩვენ კი წინ სარეკლამო პაუზა გულდება და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით უკვე ბუკაპეტრიაშვილთან ერთად. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ევროკავშირი ალბანეთთან და მაკედონიასთან ამ ქვეყნების ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებებს 2016 წლის ივნისში დაიწყებს. ეს ამბავი ევროკავშირის საბჭოში 19-ში ევროკავშირის წევრი ქვეყნების შინაგან საქმეთა მინისტრების ხდომის დამთავრების შემდეგ გაირკვა. ამჟამად ევროკავშირში გაწევრიანების კანდიდატები სერბეთი, მონტენეგრო, თურქეთი, ალბანეთი და მაკედონია არიან. ბრიუსელი ჯერ არ ასახელებს ამ ქვეყნების მათთან ევროკავშირში გაწევრიანების ზუსტ ვადებს, თუმცა ფაქტია, რომ ევროპის დედაქალაქში ამ თემაზეც გააქტიურდნენ. ალექსი პეტრიაშვილი უფრო მეც და უფრო კომპეტენტურად გვეთხოვს და ამერწმუნეთ BMG-ის პოლიტიკური მიმოხილველი მსოფლიო როგორც ასეთის წამყვანი გვერდება საქმიანდილის ეთერში დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ უკვე საეთერო მოსაბება ჩემგან. მოგესალმებით. ევროკავშირში რაც ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანია ერთიანობის ესე ვთქვათ კანცდის შენარჩუნება შესაძლებელი გახდა. საკმაოდ ისეთ კრიტიკულ ზღვარზე იყო მისული, ყველაზე დიდი პრობლემა ყველასთვის ცნობილია ჩვენი მაყურებლისთვისაც და მკითხველისთვისაც, რომ არის მიგრანტების პრობლემა, მიგრანტების პრობლემაზე და მიგრანტების საკითხის ტალღაზე მთელ რიგ ევროპულ სახელმწიფოებში, ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში მოსულია პოპულისტური, ნაციონალისტური განწყობების მთავრობები და ეს საკითხი არის მართლაც ისეთი აი ანგელა მერკელსაც რო არყევს თვით ანგელა მერკელსაც კი, რომელსაც საკუთარი შინაგან საქმეთა მინისტრი, რომელიც სხვა პარტიის არის, კოალიციური პარტიის, რა თქმა უნდა, მაგრამ აუჯანყდა, ესე ვთქვათ, და მოლაპარაკებები შედგა გვიანობამდე, ესეთი დიდი დრამატიზმით იყო აღსავსე, გადადგებოდა თუ არა და საერთოდ კოალიცია დაიშლებოდა თუ არა. იმიტომ რომ მიგრანტების საკითხი რეალურად მართლაც დგას თითოეული რიგითი ევროპელის დღის წესრიგში, ეს არის არა მხოლოდ უსაფრთხოება, არამედ ეს არის რეალურად სამუშაო ადგილები, შემოსავლები, მთელი რიგი სოციალური, კულტურული, თანხმედრი საკითხები, რომელმაც რეალურად გამოიწვია ევროკავშირში ალბათ ერთ-ერთი ყველაზე ხელშესახები, ესე ვთქვათ, ურთიერთ დაპირისპირება. მაგრამ ნურავის გაუხარდება პესიმისტებს განსაკუთრებულად მივიდა კონკრეტულ შეთანხმებამდე დროებით, რა თქმა უნდა, ეს არ არის ისეთი საფუძვლიანი შეთანხმება, რომ კეთილი ნების გამომხატველი ქვეყნები შეძლებენ საკუთარ ტერიტორიაზე გახსნან, ესე ვთქვათ, განთავსების ვანაკები
ხაზგასმული არის, რომ ეს არის კეთილინების გამომხატველი ევროკავშირის წევრი ქვეყნები, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იტალიამ, ესპანეთმა, პორტუგალიამ მიიღეს მხარდაჭერა და ერთ მნიშვნელოვნად აფიქსირდა, რომ ესე ერთი ხელის მოსმით აღარ მოხდება, ესე ვთქვათ, შეშვება მიგრანტების ჩრდილოეთ აფრიკიდან ხმელთაშუა ზღვა მართლაც არის რეალურად დიდი ხო ქარცეცხლის ესე ვთქვათ ცხელ ზაფხულში ქარცეცხლის კერა ნამდვილად იმიტომ რომ ეს ადამიანები სიდუხჭირისგან ომისგან უბედურებისგან გარბიან და მიაწყდებიან ამ ქვეყნების სანაპიროებს და პირველი ტალღის ესე იგი პირველი რიგის ქვეყნები საბერძნეთიც მათთან ერთად ზემოჩამოთვლილ ქვეყნებთან ერთად არის რეალურად ამ ესე ვთქვათ პრობლემის წინაშე, როდესაც მათ უწევთ ათასობით და ათეულათასობით ადამიანების საკუთარ ქვეყანაში განთავსებაზე ზრუნვა, განლაგებაზე ზრუნვა, თურქეთთან მიმართებაში ყველაფერი ცხადზე ცხადია, იქ ხელშეკრულება არის, შეთანხმება არის, კონკრეტული ღირებულება აქვს ამას, კონკრეტული ფასი აქვს, მაპატიეთ ამ სიტყვისთვის, მაგრამ რადგან ბიზნეს მედია ჯორჯიაში ვარ, ესეც უნდა ვთქვათ, რომ ყველაფერს აქვს ნამდვილად თავისი ფასი, თავის ღირებულება, იქ განთავსებას, შეჩერებას, შეკავებას, იქ და განლაგებას მე ამ დევნილების. ასე რომ ეს პრობლემა დროებით გადავადებულია. მინდა გითხრათ, რომ გარკვეული ექსპერტების მოსაზრება არის Financial Times-ში იყო ასეთი მოსაზრებები გახმიანებული, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის იყო მართული წნეხი ევროპელ მეგობრებზე არის მათსავე სასარგებლოდ, მათსავე სასიკეთოდ რომ ამ მიგრანტების საკითხის ირგვლივ, ტარიფების საკითხის ირგვლივ, ამ ურთიერთდაძაბულობის თემაში რეალურად ევროპელების კონსოლიდაცია ხდება, ევროპელები უფრო მეტად ფიქრობენ დღეს, ვიდრე ამ დრომდე საკუთარ უსაფრთხოებაზე, საკუთარ ესე ვთქვათ პოზიციონირებაზე. დიდი იმედი მაქვს, რომ ეს მათთვის სასარგებლო ესე ვთქვათ შეფხიზლების პროცესი დიდხანს არ გაგრძელდება. ძალიან დიდი დაწვირთვა შეიძინა 11-12 ივლისში ერთი კვირის თავზე ზუსტად დაგეგმილმა სამიტმა, ნატოს სამიტმა. ერთ მნიშვნელოვნად შეიძლება ითქვას, რომ მაკედონიასთან დაკავშირებით ჩრდილოეთ მაკედონია ოფიციალურად რომ ვთქვათ, იქნება მიწვეული ნატოში, ეს იქნება ერთი დიდი თემა, დიდი გადაწყვეტილება. ასევე დიდი თემა იქნება ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მხრიდან თანხობრივად და ფინანსურად ბიზნეს გზავნილი, რომ კეთილი ინებეთ და აიღეთ თქვენზე ნაკისი, შეასრულეთ თქვენზე ნაკისი ვალდებულებები და საერთო თავდაცვაში თქვენი მთლიანი შიდა პროდუქტის 2%-იან სტანდარტზე. ადით ნორვეგიის პრემიერ-მინისტრს მიწერა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა, რომ რა კარგი იყო, რომ შევთანხმდით, მაგრამ ეხლა დროა ქმედების F-35-ებით შეიძინეთ, მივესალმები, მიხარია, რაც მე შეიძენდა, რაც მეც ფინანსურად მიიღებთ ამ საქმეში მონაწილეობას, მით უკეთესი სარგებლობს შემთხვევით, რა თქმა უნდა, და ჩვენს ამერიკელ მეგობრებს და ჩვენს ყველა ქართველს, რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში ცხოვრობს და ყველა ამერიკელს, რომელიც ჩვენთან არის და ამერიკის შეერთებულ შტატებს ულოცავ დღევანდელ დღეს, დამოუკიდებლობის დღეს, ვუსურვებ მათ სიმტკიცეს, წარმატებას და გამარჯვებას. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია ამერიკის შეერთებული შტატები, როგორ განვითარდება ეს ურთიერთობები ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ნატოს წევრ სახელმწიფოებს, ევროპელ და ჩრდილოეთ ამერიკელ წევრ სახელმწიფოებს შორის. უმნიშვნელოვანესია მართლაც აქაც ნურავი ნუ გაიხარებს, ყველა ილუზია ნუ ექნება ნურავის რა რაღაცა დიდი დიზინტეგრაციის პროცესი იქნება და რაღაცა დიდი უთანხმოებებთან ნუ ექნება საქმე. გასაგებია, მე მესმის კარგად, რომ ეს ურთიერთობები რეალურად ტრამპის ხედვა, ტრამპისეულად ამის ყველაფრის წარმოჩინება არის, რომ
ფინანსებში გადავიდეს ეს ყველაფერი, ის იცავს საკუთარი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს, მას სხვანაირად წარმოუდგენია ამერიკის როლი და ამერიკის ინტერესები, ის ითხოვს თავისი პარტნიორებისგან, მე მგონია რომ ცოტა ზედმეტად მკაცრად ითხოვს ამ პარტნიორებისგან რომ თავისი ვალდებულებები შეასრულოს, მაგრამ მაინც დარწმუნებული ვარ, რომ საბოლოო ჯამში რეალურად ეს ყველაფერი გავა იმ ურთიერთობებზე და იმ მაჩვენებაზე, რომელიც არ მიცემს განსაკუთრებული ზეიმის საფუძველს 16 ივლისს შეხვედრას დავერბოუკებაში დახელოვნებულს, როგორც ხოდორკოვსკი ამბობს, დახელოვნებულ რუსეთის პრეზიდენტს ჰელსინკიში 16 ივლისს გაიმართება ეს შეკრება. ასე ვთქვათ, ჩემთვის გულწრფელად რომ გითხრათ, ეს არის ცუდი გზავნილი, ცუდი გამოცდილება იმისა, რომ არაფერი არ მოხდება აქ რეალურად, არაფერზე არ გაიცვლება. ძალიან კარგია, რომ თეთრმა სახლმა ძალიან მკაფიოდ დააფიქსირა, რომ უკრაინის, ესე ვთქვათ, განუყოფელი ნაწილი არის ყირიმი და ყირიმის ანექსიის აღიარება რუსეთის მიერ არ მოხდება ერთმნიშვნელოვნად. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სენატის კომიტეტმა და დაზვერვის კომიტეტმა, intelligence committee გუშინ ერთხმად ორპარტიულად დემოკრატებმაც და რესპუბლიკელებმაც ერთხმად დაადასტურეს სადაზვერვო თანამეგობრობის, ამერიკის სადაზვერვო თანამეგობრობის მიერ მომზადებული გამოძიების შედეგად დადებული დასკვნა, რომ რუსეთი დიახ ერეოდა ამერიკის შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებში და არის ყველა ნიშანი იმისა, რომ ის აპირებს შუალედურ არჩევნებშიც ასევე ხელის პათოს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი არა მხოლოდ რუსეთის პრეზიდენტისთვის, არამედ საკუთარი ქვეყნის პრეზიდენტისთვის, რომ ამ პოზიციიდან ისაუბრებს ის აუცილებლად. ანუ ჰელსინკიში იქნება საკმაოდ ესეთი რთული მძიმე საუბარი დახურულ კარს მიღმა. მე მაინც გონია, რომ ბიზნეს გამოცდილებიდან გამომდინარე ტრამპი არის რთული მომლაპარაკებელი, ესეთი ადვილი და მისთვის კომფორტის ზონის შემქმნელი პუტინისთვის ნამდვილად არ იქნება. ამაში დარწმუნდნენ არაერთხელ რუსები სანქციებთან დაკავშირებით, რუსი ზვერავების ქვეყნიდან გაძევასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. რაც შეეხება საქართველოს, რა არის ჩვენი მოლოდინი ბრიუსელიდან, რა არის ჩვენი მოლოდინი ჰელსინკიდან, ბრიუსელში ჩვენ აუცილებლად მივიღებთ კიდევ ერთხელ ხელახალ დადასტურებას და მხარდაჭერას ჩვენი ქვეყნის შეტანილი წვლილის საერთაშორისო უსაფრთხოებაში. ეს სამიტი ნამდვილად არ იქნება ის სამიტი, რომ საქართველოს მინიშნებები იქნება რეალურად თარიღის კონკრეტულად მიწვევის, მაგრამ wordings იქ ჩანაწერებში აქვს დიდი მნიშვნელობა რეალურად. ერთი, მეორე, რომ ღია კარის პოლიტიკა შენარჩუნებული არის, ესეც ასე უმნიშვნელოვანესი არის, ვინც დავიწყეთ, რომ ევროკავშირთან მიმართებაშიც ბალკანეთის ქვეყნები 2025-ისთვის დაახლოებით 2025 წლისთვის დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნები სრულად იქნებიან ინტეგრირებული ევროკავშირში. ძალიან კარგია ეს, იმიტომ რომ ჩვენ გვიხსნის ამ არეალს, ამ სივრცეს, ჩვენი საშინაო დავალებები, ჩვენი საქმე უნდა ვაკეთოთ. ამერიკის შეერთებულ შტატებთან უმნიშვნელოვანესია, რა თქმა უნდა, სტრატეგიული თანამშრომლობა. ძალიან კარგია, რომ ახალი საგარეო საქმეთა მინისტრი საქართველოსი იმყოფება ეხლა ბერლინში, ბერლინთან თანამშრომლობას, გერმანიასთან თანამშრომლობას და გერმანიის პოზიციას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ამიტომ ეს მომენტი რეალურად მოვა აუცილებლად, ეს მომენტი რეალურად დადგება, როდესაც კონსენსუსამდე მივლენ ერთმანეთის ჯინაზე იქნება თუ ერთად მოფიქრებული იქნება და სხვის ჯინაზე იქნება ეს ამბავი, ჩვენ ვიმსახურებთ, ობიექტურად ვიმსახურებთ ჩვენი სამხედროების, ჩვენი ქვეყნის განვითარების თვალსაზრისით ნატოში წევრობას,
ჩვენი ადგილი არის ნატოს ახალ შტაბ-ბინაში შენარჩუნებული და დარეზერვებული. ჩვენი მეგობრები ამას ერთგულად გვინახავენ, ისევე როგორც ევროკავშირთან მიმართებაშიც, ასევე ჩვენი სვლა, ჩვენი გეზი არის შეუქცეველი, რეალურად ვერავინ ვერაფერი ვერ შეაჩერებს. ამას მიუხედავად ყველა ძალისხმევისა და მცდელობისა, ხედავთ ჩვენ რომ ყველა ძალისხმევა დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნების მიმართებაშიც კი ფლავდება ბოდიში ამ სიტყვისთვის და რეალურად მაინც მიდის საბოლოო შედეგამდე და ამერიკის შეერთებული შტატებიც ევროკავშირის წევრი სახელმწიფოებიც იქნებიან აუცილებლად მოწინავეები მხარდაჭერაში, რომელსაც იმსახურებს საქართველო. მივიღებთ კარგ გზავნილებს ბრიუსელის სამიტიდან და არაფერი ცუდი არ მოხდება ჩვენთვის საქართველოსთვის და არც დანარჩენი მსოფლიოსთვის ჰელსინკიში. არაფერი ცუდი არ მოხდება, ყველა იბშნებს ნურავენ ხელებს რაღაცა და ნუეშინია კიდე ნურავის რო ახალი იალტა, ახალი გადალაგება, გადათამაშება, გაყიდიან. არაფერი ამდაგვარი არ მოხდება, ჩვენ გვაქვს ჩვენი მტკიცე მხარდაჭერა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების, რომლის ერთგულებიც არიან. მსოფლიო როგორც ასეთი ზუსტად ერთი კვირის თავზე, თუმცა მანამდე მე გირჩევდით კიდევ მიუხედავად იმისა, რომ ვადევნებთ სტატისტიკას თვალს, გადაიკითხოთ Forbes-ის ბლოგები, რომელსაც თქვენთვის ყოველკვირეულად ალექსი პეტრიაშვილი ამზადებს. ჩვენ დაუბრუნდებით ამ თემას აუცილებლად, ტრამპი-პუტინის შეხვედრას და ვეცდებით მაქსიმალურად ნახოთ უკვე შემდეგი კვირისთვის ამ ყველაფრის ბიზნეს ასპექტები, როგორც რუბრიკის წამყვანმა და ჩვენმა პოლიტიკურმა მიმოხილვამ მობრძანა ტრამპის პოზიციიდან გამომდინარე მე დარწმუნებული ვარ იქ რაღაცა ბიზნესური ისევ მოხდება. აი რა მოხდება და როგორ მოხდება, იმედია ამას მოვიკვლევთ ჩვენ და რა მოხდება. ნახოთ, ფაქტია რომ ტრამპი ნატოს უგზავნის გზავნილს რომ იმ ყულაბაში მარტო მე ნუგან მიხილავთ. კი ბატონო. ამდენად ესე არის. ხო, ასე არის. სულ მალე შემოგვიერთება ბექა ბაციკაძე, მადლობა ბუკა. და ჩვენ ერთად ყველანი უკვე უმასპინძლებთ ფინკა ბანკს, ძალიან საინტერესო სიახლეებია. დღეს დილით მოგახსენეთ კიდეც, რომ ეროვნული ბანკის მიერ დაწესებული მინიმალური საწესდებო კაპიტალის შევსება მოხდა, თუმცა რჩება ორი ბანკი, რომელსაც წლის ბოლომდე აქვს ვადამიცემული, თუმცა ფინკა ბანკმა ეს ყველაფერი საკმაოდ წარმატებით რამდენიმე დღის წინ დაასრულა ამ კაპიტალის შევსება და გიორგი ნადარეიშვილს გავესაუბრებით რამდენიმე წუთში ფინკა ბანკის კომერციულ დირექტორს. დაგველოდეთ, ძალიან საინტერესო საუბარი გველისწინებთ. ბანკმა ეროვნული ბანკის მიერ დაწესებული მინიმალური საზედამხედველო კაპიტალის მოთხოვნის შესრულებაზე უკვე ოფიციალურად განაცხადა. მენეჯმენტში ამბობენ, რომ ყველა ფორმალური პროცედურა დასრულებულია და მათი საზედამხედველო კაპიტალი აქციონერების და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების ფინანსური მონაწილეობით დღეს უკვე 50 მილიონამდე შევსებული. ხო, პარტნიორებსაც იდეაში არ უჩივიან, თუ არიცით და წესით უნდა იცოდეთ და ადევნებდეთ თვალყურს ფინკა ინტერნეშნალს, საერთაშორისო საფინანსო კორპორაცია, KfW, KfW-ს რო ეძახით, BMW-სავით ხშირად, ანუ გერმანიის განვითარების ბანკი, FMO, ნიდერლანდების გაერთიანებული ბანკი, Responsibility Social Investment AG და Triple Jump. მოკლედ, ესეც არასრულია. 20 წლიანი საფინანსო მომსახურების ისტორია ბანკისთვის უდაოდ საინტერესო პორტფელს ქმნის და ახლა უკვე 50 მილიონიანი საზედამხედველო პორტფელითაც წარდგენილი, რომლის საშუალება ძალიან მშვიდად ჰქონდათ წლის ბოლომდე დაუდებოდნენ. ნუ 6 თვით ადრე შეავსეს. კი, ასეა. ჩვენთან ერთად არის ფინკა ბანკის კომერციული დირექტორი
ისიც მოგვაკლდა მთელი ამ ხნის განმავლობაში, მაგრამ სტუდიაში ყავს გიორგი ნადარეიშვილი, იგი ფინკა ბანკის კომერციული დირექტორია. გიორგი, დილამშვიდობის. დილამშვიდობის, მოგესალმებით. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს, ფინკა ბანკის კლიენტებს. და მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. თან ბევრი იარეთ გარშემო და ახლა უკვლავ თბილისში ხართ. დიდი მადლობა. გიორგი, კითხვა მაქვს ესეთი. რას ნიშნავს, როცა ბანკს აქვს საშუალება საზედამხედველო კაპიტალი შეავსოს კიდევ 6 თვის განმავლობაში, მაგრამ ასრულებს ამას, ვთქვათ, დღეს უკვე რეალურად, იმიტომ რომ ჩვენ ყავს ბანკები, რომლებსაც ეს ზღვარი ჯერჯერობით გადალახული არ აქვს. მოგახსენებთ, პირველ რიგში დღეს 4 ივლისი აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ ფინკა წარმოადგენს გლობალური საფინანსო ჯგუფის წევრს, ფინკა ბანკი საქართველოს, შესაბამისად, ჩვენი პარტნიორები, აქციონერები და სათაო ოფისიც ჩვენი ჯგუფის არის შეერთებულ შტატებში, მინდა მიულოცო დღევანდელი დღე. ჩვენი სათაო ოფისის თანამშრომლებს. რა თქმა უნდა, ეს არ არის მხოლოდ კაპიტალის შევსება, კაპიტალის შევსების მნიშვნელობის ხარისხი არის საკმაოდ მაღალი. და ეს არ ნიშნავს მხოლოდ ფულის მოზიდვას. ეს არის რეალურად გაცხადება იმისი, რომ აქციონერები აპირებენ ბაზარზე გრძელვადიან მუშაობას. ეს არის დადასტურება იმისი, რომ აქციონერებს ბანკს აქვს მზაობა იმისთვის, რომ გააგრძელონ აქტიურად იმუშაონ საქართველოს ბაზარზე და ამას თავისი რეალური პირობები აქვს და თავისი მიზეზები აქვს. უპირველესი მიზეზი ის არის, რომ საქართველოში ასე თუ ისე მივახციეთ სტაბილურობას პოლიტიკური თვალსაზრისით, ეკონომიკური თვალსაზრისით, გრადი ეკონომიკა გვაქვს, ამას ყველაფერს ხედავენ ჩვენი პარტნიორები. მით უმეტეს ფინკა წარმოდგენილი არის 20-მდე ქვეყანაში, ევრაზიის კონტინენტზე, აფრიკის ქვეყნებში, სამხრეთ ამერიკაში და შესაბამისად შედარება ჩვენი ბანკის აქციონერებს აქვთ შედარებისთვის აქვთ ძალიან ბევრი მაგალითი იმისა, რამდენადაც მუშაობენ სხვადასხვა ქვეყნებში. კაპიტალის შევსების მნიშვნელობა აგრეთვე ძალიან ასე ვთქვათ ხარისხი ამ მნიშვნელობის ძალიან მაღალია ჩვენი კლიენტებისთვის. 100,000-ზე მეტი კლიენტი ყავს. 100,000-ზე მეტი კლიენტი ეს ნიშნავს სინამდვილეში 100,000-ზე მეტ ოჯახს და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ უმეტესობა ჩვენი კლიენტების არიან წარმოდგენილი რეგიონებში. პატარა სტატისტიკა ამისთვის თქვენი მაყურებლისთვის. ესე იგი, მთლიანად ჩვენი კლიენტების რაოდენობიდან თითქმის 90% არის წარმოდგენილი რეგიონებში. რეგიონებიდან დაახლოებით 80% არის სოფლის მოსახლეობა. პრაქტიკულად ფინკა ბანკი არის რეგიონების ბანკი, ხალხის ბანკი და აქედან გამომდინარე ჩვენი კლიენტებისთვის ზუსტად აი ეს მზაობა, რაც აქციონერებმა გამოხატეს და დროზე ადრე შეავსეს საწესდებო კაპიტალი, ეს მინიმალური მოთხოვნები, რაც ეროვნულ ბანკმა დააწესა, ზუსტად მათთვის არის მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანი აგრეთვე გუნდის წევრებისთვის, ხო? იმ 500-ზე მეტი ადამიანისთვის, რომელიც ბანკში მუშაობს. ამ სტრატეგიის გაგრძელებას გეგმავთ, აი რეგიონების მასშტაბით ფინკა ბანკი თქვენს ახსენეთ, რომ 90% მოხმარებლების არის რეგიონებში. ეს სტრატეგია იქნება საომალოთაც ფინკა ბანკის პრიორიტეტი, რომ რეგიონების მასშტაბით კიდევ უფრო განვითარდეს და მეტი ასე ვთქვათ მოხმარებელი და მოიზიდოს. რა თქმა უნდა, პრინციპში ზუსტად აი ჩვენი 20 წლის წინანდელი გაცხადებული მისია, რაც თავის დროზე 1998 წელს ფინკა ბანკის აქციონერებმა ამ ბანკის დაარსებით, ამ ორგანიზაციის დაარსებით საქართველოში გამოხატეს მზაობა, რომ ხარი დაეჭირათ რეგიონის მოსახლეობისთვის, ჩვენ ამ მიმართულებას მივყვებით ძალიან თანმიმდევრულად. საკრედიტო პორტფოლს რო გადავხედოთ, ხო, მინდა გითხრათ, რომ ზუსტად არც მოკლედ არასდროს არ ყოფილა გადახვევა ამ მისიისთვის, ჩვენ არათუ ვაგრძელებთ, გულისხმობ იმას, რომ ძალიან აქტიურად ვაპირებთ, გავაგრძელოთ მოკლედ შესვლა რეგიონებში. პრინციპში ფილიალების ქსელი ისედაც საკმაოდ გავრცობილი გვაქვს, 40-მდე ფილიალი გვაქვს ამჟამად. ვაპირებთ პატარა ექსპრეს სერვის ცენტრები გავხსნათ იმ ადგილებში, სადაც ვხედავთ ჩვენ პოტენციალს და რეალურად ბანკი მიზანმიმართულია, რომ განავითაროს თავისი ბიზნესი აგრომიმართულებით. აგროს პერსპექტივები საქართველოში ბოლო წლების განმავლობაში ჩვენ ვხედავთ, რომ სახეზე არის. ამას ბუნებრივად თავისი ასახვა აქვს ჩვენ საკრედიტო პორტფოლში, თუმცა საკრედიტო პორტფოლის გარდა აქვე მინდა ხაზი გაუსვა, რომ ბანკს აქვს ძალიან საკმაოდ საინტერესო სერვისები არასაკრედიტო მიმართულებით. პირველ რიგში ეს არის დებოზიტები. დებოზიტების კუთხით ჩვენ გვაქვს ყველაზე მიმზიდველი
საპროცენტო განაკვეთები ამ ეტაპზე და იმის გათვალისწინებით, რომ აქციონერები არიან საკმაოდ სხვილი საერთაშორისო ორგანიზაციები, სანდოობა ჩვენი ბანკის მიმართ ვფიქრობ, რომ მოსახლეობაში არის საკმაოდ მაღალი და სახეზეც არის ზრდა სადეპოზიტო პორტფელის. არის თუ არა რეგიონალური დაფარვა იგივე ექსპრეს ბანკებით, აგრომიმართულება ერთადერთი პრიორიტეტი უახლოეს მომავალში, რაც რის განვითარებასაც ფინკა გეგმავს. გიორგი, ანუ მე ამ შემთხვევაში მაინტერესებს რაზე აფოკუსირდები ძირითადად, იმიტომ რომ ყველაფერს ვერავინ ვერ მოედება, ეგ გამორიცხულია. გასაგებია, რეგიონალური განვითარება პრინციპში ერთ-ერთი პრიორიტეტი არის. მეორე პრიორიტეტი ნამდვილად არის ის, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა აუწყოთ ფეხი დღევანდელ მოთხოვნებს და ეს არის რეალურად დიჯიტალიზაციის თემა. ჩვენ გვინდა რომ გავხდეთ ძალიან მოქნილები და მოსახლეობაში ვსთავაზოთ ძალიან გაადვილებული უბრალო მომსახურება და სერვისები, რომელსაც უკვე ჩვენი მოსახლეობა პრინციპში კარგად მიეჩვია. ძალიან კარგი. ოთლიანი გამოცდილებადაც გითხრათ, აი ცოტა ისე მინდა კარმასავითი 20 ქვეყანაში დაფარვა და უკვე 20 წლიანი იუბილეს გამოცდილება. ჩავდიოთ მოკლედ დროში, მაგრამ რომ მოგვიყვეთ აი ამ 20 წლიან ისტორიაზე, ვთქვათ, ბაზარი როგორ იცვლებოდა, ფინკა ბანკი როგორ ვითარდებოდა და რა გიჩვენა, ვთქვათ, ამ პერიოდმა და სტაბილურად რომ მოდის და კიდევ გეგმავს უფრო სტაბილურ განვითარებას და გაძლიერებას, ეს უკვე კარგია პრინციპში, მაგრამ აი ამ 20 წლიანი მუშაობა რო შეგვიჯამოთ რამდენიმე წუთში. სიამოვნებით ამაზე გიორგი ალბათ სხვა დროსაც გვექნება შესაძლებლობა უფრო დიდი ხნით ვისაუბროთ ამ თემაზე. 20 წლიანი ისტორია საქართველოს საბანკო სექტორში საკმაოდ საინტერესოდ განვითარდა. 20 წლის წინ სინამდვილეში ის მიმართულება რა მიმართულებით ბანკი მუშაობს, დავარქვათ ამას მიკროსაფინანსო ბიზნესი, მიკროსეგმენტზე ორიენტირებულობა. მინდა გითხრათ, რომ 20 წლის წინ ეს იმ დროინდელი ქართული ბანკებისთვის საერთოდ არ იყო საინტერესო და ბევრს არც ჯეროდა, რომ ეს შეიძლებოდა ამ მიმართულებას შეიძლება რომ რაღაც წარმატება მოეპოვებინა, თუმცა რამდენიმე ბანკმა, მათ შორის ფინკამ, ეს ასე ვთქვათ, გეზი მიმართულება აიღო თავის განვითარების პრიორიტეტად და წარმატებასაც მიაღწია. ამ 20 წლის განმავლობაში სინამდვილეში რა მოხდა? ჩვენ პრაქტიკულად შევძელით ის, რომ ის მოსახლეობა, რომელიც ადრე რომლისთვისაც საბანკო მოსახურება იყო ხელმძღვანელი, ხო, ამ ადამიანებისთვის გავხადეთ საბანკო სერვისები ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომი და ხა დღეს ნამდვილად სესხებით ვერავის ვერ გააკვირებ, თუმცა აღსანიშნავია ზუსტად როლი იმ ბანკების, რომლებმაც ამ განვითარებაში შეიტანეს მნიშვნელოვანი წვლილი და ერთ-ერთი არის ფინკა ბანკი. ბანკის 20 წლიანი ისტორია ბუნებრივია დაკავშირებულია ადამიანებთან. ადამიანებმა, რომლებმაც შექმნეს ეს ბანკი და ბევრი მათგანი დღესაც მუშაობს ჩვენთან და რა თქმა უნდა კლიენტებთან. ჩვენ გვყავს კლიენტები, რომლებიც წლების განმავლობაში 10 წლიანი ისტორიით სარგებლობენ ჩვენი ბანკის მომსახურებით და ზუსტად ის კავშირები, ემოციური კავშირები, რომელიც არის დამყარებული ბანკსა და ადამიანებს შორის, დღემდე ნარჩუნდება. ეს არის 20 წლიანი საერთო ისტორია ბანკსა და კლიენტებს შორის და იმედი მაქვს, რომ კიდევ უფრო ხანგრძლივი ისტორია გვექნება ჩვენთან. წარმატებები. დიდი მადლობა. წარმატებები ფინკა, წარმატებები გიორგი ნატარიშვილს, ფინკა ბანკის კომერციული დირექტორი გსტუმრობდა. სულ ცოტაც ახლა ამინდის შედარებით ძელვადიანი პროგნოზი, ეგ ძელვადიანად რომ დარწმუნდეთ რა სიცხეები გველის, შემდეგ უკვე მცირეოდენი რეკლამა და აი მერე უკვე ნინო ზამბახიძე შეფერავს თავისი არაჩვეულებრივი სტუმრებით. დაელოდეთ ნინო ზამბახიძის რუბრიკა გელით სულ რამდენიმე წუთში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
წარმოიდგენთ, მაგრამ ვანის დაფნით მსოფლიოს რამდენიმე ქვეყანა მარაგდება. ხანის ყურის დაფნის საწარმო მამუკა ბუკიას უკვე წლებია რაც აქვს და როგორც თვითონ ამბობს, ყოველი ქვეყანა განსხვავებული მოთხოვნით ხასიათდება. ყველა მათგანი კი დაფნის მაღალ ხარისხს ითხოვს. ფერმერმა წარმოება აგროწარმოების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში განავითარა და საქმიან დილას საომავლო გეგმებიც გაუზიარა. როგორია ხამის ყურის დაფნის განვითარების პერსპექტივები, ანუკა ჭოხაძე მოგვიყვება. ხობის რაიონის სოფელ ხამისყურში მოყვანილი დაფნის გადამუშავება და სარეალიზაციოდ გატანა უკვე 7 წელია ხდება. იდეა საწარმოს დამფუძნებელს ჯერ კიდევ საჯარო სამსახურში მუშაობისას გაუჩნდა, როცა პირველად შეამჩნია ხობის რაიონის ეზოებში მოხშირებული მცენარე დაფნა. იდეამ გაამართლა როგორც მამუკა ბუკია გვეუბნება დაფნაზე მოთხოვნა, როგორც ადგილობრივ, ისე უცხოურ ბაზრებზე საგრძნობლად მაღალია. ჩვენთან სამეგრელოში განსაკუთრებით ხობის რაიონში დაფნა არის ჭარბად რა. თვითონ საკარმიდამო ეზოშიც მაქვს დაფნის პლანტაციები და ასე რომ ხედავდი რომ არის პერსპექტიული რა. და გადავწყვიტეთ სულ რაღაც 1-7-8 წელია რაც საამქრო გავხსენი, ადრე საჯარო სამსახურში ვიყავი და უფრო კერძო ინტერესები მიზიდავდა. დაფნა ფაქტურად მისი გადამუშავება მთელი წლის განმავლობაში ხდება რა. სეზონურად არის მხოლოდ ის რომ ნედლ დაფნას ვიღებთ და იმას ვახმობთ და ისე ვყიდით დანარჩენს წლის განმავლობაში მოსახლეობისგან ვიძენთ. დაფნის წარმოება მრავალ სირთულესთანაა დაკავშირებული და დიდ ყურადღებას მოითხოვს. წარმოების სრულყოფაში ხამის ყურის საწარმოს აგროწარმოების ხელშეწყობის პროგრამა დაეხმარა, რომლის მიზანიც სწორედ სოფლად მაცხოვრებელი ადამიანების ხელშეწყობა და მათი ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებაა. მამუკა ბუკია იმ 154 ბენეფიციარიდან ერთ-ერთია, რომელიც ამ პროგრამით დაფინანსდა და წარმოებისთვის საჭირო ინვენტარი შეიძინა. ეს პროექტი თავიდან პირველად მე რომ მივმართე ალბათ ახალი პროექტი იყო. ძირითადად მოტობლოკის შევიძინე, პლანტაცია გავაკეთე. იქ ფაქტურად უფრო ჩემი სახსრებით მოხდა ეს, იმდენად მეც ვერ გავთვალე, რომ იქ ნარგაობის შეძენა შემეძლო სახელმწიფო დახმარებით, მაგრამ ძირითადად ამეხმარენ მოტობლოკის შეძენაში, რომლითაც ვამუშავებ ამ ფართობს. ამ ეტაპზე ხამის ყურის დაფნით მსოფლიოს მრავალი ქვეყანა მარაგდება. როგორც მამუკა ბუკია გვიყვება, თითოეული ქვეყანა სხვადასხვა მოთხოვნით ხასიათდება. შესაბამისად, ამ შემთხვევაში მათ მიმართ მიდგომაც განსხვავებულია. თუმცა ერთადერთი მახასიათებელი, რომელსაც ყურადღება ექცევა, მაღალი ხარისხია, რომლის გარეშეც ექსპორტზე პროდუქციის გატანა შეუძლებელია. დაფნა ფაქტიურად გადის მოთხოვნადია, ევროპაშიც გადის. ევროპაში გადის უფრო საშრობის დაფნა, ნედლად მიღებული, დამუშავებული, ერთფერზე მოყვანილი. ვყიდით რუსეთში, ვყიდით უკრაინაში, ვყიდით უზბეკეთში, თურქეთში. რაც წელი გადის, უფრო ხარისხზე არის მოთხოვნა. ჩვენ გვახსოვს პერიოდი, რომ დაფნა ძალიან იაფი ღირდა, სადღაც 50 თეთრი ღირდა. ეს ნელ-ნელა მატულობს და არის პერსპექტივა, რომ მოიმატოს, მაგრამ ითხოვენ ყოველ ახალ იმაზე, საწყისიმებზე ხარისხს ითხოვენ. აგროწარმოების ხელშეწყობის პროგრამის მიზანია პირველადი წარმოების პროდუქტის ხარისხისა და მოსავლიანობის ზრდის ხელშეწყობა. კითხვაზე თუ როგორია ხამის ყურის დაფნის სამომავლო გეგმები, ის პლანტაციების ფართობის გაზრდას და ქართული დაფნის ხარისხის გაუმჯობესებას უკავშირდება. დაფნის მერე ის დრო ნინო ზამბახიძესთან ერთად გავაგრძელოთ საქმიანი დილა. ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე დღეს პურის ზეიმის ამბებს მოგვიყვება. სოფელ რუისპირში დაგეგმილა ამ შეკრებაზე მისი ორგანიზატორიც დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრს გვეტყვის. ნინო მოგესალმები და მივესალმები შენ სტუმარს. მოგესალმები, ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მაყურებელს მინდა შევახსენო გიორგი ალადაშვილი, რომელიც რუისპირის ბიომეურნეობის შემქმნელი, დამაარსებელი და ფუძემდებელია და პრინციპში ახალი მიმართულება, ბიოდინამიური მიმართულება საქართველოს რეალობისთვის გასულ წელს ის ჩემი სტუმარი იყო, თუმცა მაშინ იწყებდა, ეხლა უკვე შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ფერმერია ამ მიმართულებით.
და სწორედ მისი ინიციატივა არის პურის დღის აღნიშვნა, ანუ კალოობა, რომელიც ჩვენი ტრადიცია იყო წლების განმავლობაში, თუმცა საფუძველს ეხლა ვუყრით, რომ ძველი მივიწყებული ტრადიცია აღვადგინოთ და მთელი ეს სანახაობა, რომელიც პურის წარმოებას და პური ჩვენი არსობისას უკავშირდება, დღეს აღდგეს და ყოველ წელს 4 ივლისს ჩაეყაროს ტრადიცია, რომ მთელი თბილისიდან იქნება ეს თუ რეგიონებიდან, მთელი საქართველოდან, მოდი ესე ვთქვათ, ყველა ჩავიდეს რუისპირში და ნახოს ის, რასაც ადრე ჩვენი წინაპრები აკეთებდნენ და როგორ შეიძლება მივიწყებული ძველი გაათანამედროვო და გახადო ისეთი წარმოდგენა, რომელიც ტურისტებისთვის ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი იქნება. გიორგი, ძალიან დიდი მადლობა. ჩემთან ეთერში მოსვლისთვის. მე აქ ორი სიტყვით უნდა აღვნიშნო, რომ შემს შვეიცარიაში მიიღე განათლება ბიოდინამიური მეურნეობით, ჩამოხვედი და დღეს შენი მეურნეობის გარდა არაერთ ფერმერს უწევ რეკომენდაციას და არაერთ ფერმერს ასწავლი და ჩვენ ამაზე ხშირად გვისაუბრია განათლება რამდენად მნიშვნელოვანია ფერმერებისთვის და მე ისიც ვიცი, რომ როდესაც ყველას პრობლემა აქვს მოსავალთან, შენთან ჩამოდიან სანახავად იმის, რომ როგორ შეიძლება გვერდ მეზობლებმა სწორედ აი სწორი მოვლით ერთმა მიიღოს დიდი შედეგი და მეორესთვის ეს ერთ-ერთი გამოწვევა გახდეს. პირველი მინდა რომ კითხო, მაინც ისევ რომ შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, რა არის ბიოდინამიური მეურნეობა? მოგესალმებით. არ შემიძლია არ აღვნიშნო, რომ ამ საქმეში ძალიან დიდი წვლილი მიგიწვევს, პირადად შენ რომ საქართველოში ფერმერთა ასეთი ხელშეწყობა და წამხნევება მიდის, რომ რაც შეიძლება მეტი კარგი და განათლებული ფერმერი გყავდეს. ამისთვის დიდი მადლობა ჩემი სახელით, ჩემი მეურნეობის და ჩემი ბიჭების სახელით, ვინც იქ მუშაობენ ჩვენთან. მეორე ის, რომ თუ არ იქნება ბიოდინამიკა და თუ არ მიუძგებით ბიოდინამიურად ჩვენს ქვეყანაში უმეტეს პროდუქციას, ეს მომავლის მიწაა საერთოდ, რომელიც დამოკიდებულია ცოცხალ პროდუქტთან, რომელიც ნიშნავს ცოცხალს, ნიადაგიდან დაწყებული, ხილით დამთავრებული, ეს ყურძენი იქნება, ხორბალი იქნება, კარტოფილი თუ ასე შემდეგ. ყველაზე ჯანსაღი და ყველაზე გემონოფისებებით ზეღმატებული პროდუქტი ბიოდინამიური მიდგომით მოდის. რაც შეეხება კალოობის აღნიშვნას, ეს იყო ძალიან დიდი გამოწვევა ჩემთვისაც, იმიტომ რომ მეც მოვიძიე ეს ძველები მოხუცები შეუკრიბე და მასწავლეს როგორ უნდა გამეკეთებინა. დღეს შედგა ეს დღე, ბედნიერი დღე, ულოცავ საქართველოს, ულოცავ ყველა ფერმერს, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ვნახავთ მოყვანილ ხორბალს, რომელიც არის სადღაც მეტრანახევარი სიმაღლის ძველი ქართული ჯიშის ხორბლები, დღეს ჩვენ ვნახავთ საუკეთესო ვენახს და დღეს ჩვენ ვნახავთ ზეიმს, რომელსაც ხალხი ზეიმობს. ზეიმობს მთელი სოფელი, მთელი კახეთი, მთელი საქართველო მე მგონი, იმიტომ რომ ისეთი ხალისით იყვნენ დილას 5 საათზე უკვე ყანაში შესულები, იმიტომ რომ ამას თავისი მომზადების პროცესი აქვს და იწყება დილის 5 საათზე, მერე ფიცხდება ეს ყანა, მერე საღამოთი გალეწვა იწყება. ჩვენი წინაპრებიც ესე იყვნენ, სოფლები იცლებოდა ხოლმე ამ პერიოდში, ბავშვი ან ქალი ან კაცი ან ყველა იქ მიდიოდა, გამომცხვარ ნამცხრებს აცხობდნენ სპეციალურად, კალოებს არჩევდნენ სპეციალურად. ლოცავდნენ კიდეც და ზარზე იმის და ყველა იმას თავის სიმღერა ქონდა. დღეს ვნახავთ საღამოს 7 საათის. ნახავთ დიდი რაოდენობით მწვავთ, რომელიც კახური ღორის ხორცზე განიქნება, ნახავთ ეკოლოგიურად სუფთა ბიოდინამიურ ღვინოებს, რომელიც არის განსხვავებული თავისი ჯიშური არომატებით და რომელიც არის ნამდვილი ქართული ღვინოები და ნახავთ იმ ზეიმს, რომელიც ზეიმსაც მთელი საქართველოს ზეიმს. ანუ ცხენებით და ეს როგორც იყო ტრადიციულად ბავშვები დაჯდებიან კევრზე, ანუ დავამზადეთ ახალი კევრი, მოვიძიეთ ძველი კევრები, ანუ გვაქვს ყველაფერი, მზად ვართ, მოკლედ გელოდებით. გიორგი, კიდე რა მაინტერესებს, იცი მე ვიცი რომ შენი ღვინო ექსპორტზე გადის შვეიცარიაში და საფრანგეთში და ვიცი რომ ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს, იმიტომ რომ ფასთან მიმართებაშიც ერთ-ერთი ყველაზე ძვირიანი პროდუქტია. ეს არის შენი სამომავლო გეგმა თუ ფიქრობ რომ თქვათ მხოლოდ რაღაც საქართველოს რეალობაში გინდა რომ განავითარო ეს შენი ტურისტულად მიმზიდველი ობიექტი, იმიტომ რომ ვიცი რომ პატარა წარმოება გაქვს, დიდი არა გაქვს და მაინტერესებს ზოგადად რას გეგმავ ექსპორტის კუთხით, იმიტომ რომ ესეთი რამე მე ვფიქრობ რომ აი თქვენაირ ადამიანებს შეუძლიათ რომ საქართველოს გააცნონ, როდესაც შვეიცარიას უყვირს და საფრანგეთს უყვირს ესეთი ხარისხის ღვინო, მე მგონია რომ შენ ბევრად წინ გადადგმული ნაბიჯი გაქვს. რა თქმა უნდა, გადის ექსპორტზე ამას ცოტა მოგვიანებით, მაგრამ ჯერ პირველ რიგში შვეიცარიაში ჩახვალ ან საფრანგეთში და ძალიან წარმატებული მე ვენახე მეღვინეების გვერდზე, რომ დაეოს ჩემი და იმის სურათი და იძახის, რომ ეს არის ჩემი ყოფილი სტუდენტი, ყოფილი სტაჟიორი, რომელიც დღეს საქართველოში არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული და რომელიც ღვინოც იყიდება რენესანსის წრეებში. ეს იმას ნიშნავს, რომ არის ეს პიროვნება ნიკოლას ჟოლი, რომელსაც თავისი წრე აქვს. ჩემმა ღვინოებმა საუკეთესო დეგუსტაციები გაიარა და დღესდღეობით თამამად შემიძლია ვთქვა, რომ აქ ყველაზე ძვირიანი ღვინოები იყიდება. რაც შეეხება ჩემ კლიენტებს და პირად კლიენტებს,
რომლებიც არიან შვეიცარიის საფრანგეთში, ძალიან ძვირად იყიდება საქართველოს პირობებთან გამომდინარე, იმიტომ რომ ისინი ენდობიან ჩემ მიდგომას, მიცნობენ მე კარგად, ისინი ენდობიან ქართულ გემოებს და ამიტომ ეს არის ჩემი არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ სოფლიოში ჩემი არის დევიზი, რომ იყოს რაც შეიძლება მეტი ხარისხიანი ღვინო, რაც შეიძლება მეტი ხარისხიანი ღვინო გავიდეს ექსპორტზე. გამომდინარე იქიდან რომ მე მაქვს პატარა წარმოება, იმიტომ რომ მე მარტო ბიოდინამიური ვენახები მაქვს და დანარჩენი 150 ჰექტრობით ვაძლევ რეკომენდაციებს, როგორც არის დიდი კომპანიები, ასევე პატარა მარნები. არის კიდევ პროექტი, სამომავლო პროექტი, რომელიც ფაქტობრივად დავასრულეთ და ეხლა უნდა წარვადგინო სახელმწიფო დონეზე, რომ დაფინანსდეს ეს პროექტი, იქნება მხოლოდ ეკოლოგიურად სუფთა სერტიფიცირებული ღვინოები, რომელიც ფაქტობრივად ჩათვალეთ კლიენტი არის უკვე და გაიყიდება. წინასწარ გაყიდულია, იმიტომ რომ მიდგომა ესეთი და სურვილია ესეთი, რომ რაც შეიძლება მეტი ნატურალური და მეტი ეკოლოგიურად სუფთა ღვინო ვაწარმოოთ ქართველებმა, და რაც შეიძლება მეტი უნდა იყოს და მეტად გაიყიდება. და გიორგი, რას ფიქრობ, რომ დღეს არის გამოწვევა? აი, შენ ახლა შვეიცარიაში ისწავლე, ნახე, რა ხდება შვეიცარიაში, როგორი მიდგომები აქვს, ფერმერი როგორი წარმოჩენილია. რას ფიქრობ, რა გამოწვევა აქვს ჩვენ ქვეყანას და რა არის ის გარდა განათლებისა, რა არის ის, რაშიც ხარდაჭერა ჭირდება? იმიტომ რომ ფაქტიურად მიყრუებული ადგილი იყო, თავიდან არაფერი არ იყო, მე რო ჩამოვედი, მართლა გამიკვირდა კიდევაც, რომ აი აქ როგორ შეიძლება ტურისტულად მიმზიდველი ობიექტი გაკეთდეს თქო და დღეს ძალიან ამაყი ვარ, რომ აი ესეთი რამ შეძელი და როდესაც სოციალურ ქსელში ვაკვირდები, რამდენი ტურისტი მოდის და როგორ რაღაცეებს წერენ, ნუ აი მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი საამაყო ფერმერი ხარ ჩვენი ასოციაციის. რა არის კიდე გასაკეთებელი, რას ფიქრობ? გასაკეთებელი ბევრია, მაგრამ კიდევ მადლობა თქვენ ხართ ამ ყველაფერს ერთად უყრით თავს და ვაკეთებთ. გასაკეთებელი არის პირველ რიგში ის, რომ ხალხმა უნდა დაიწყოს სწავლა, სწავლის გარდა უნდა იყოს მეტი გაცვლითი პროგრამები, რომ ჩვენმა ახალგაზრდებმა ნახონ იქ რა ხდება და იქიდან ჩამოტანილი განათლება. აქ მე ერთი ვარ და მე ყველას ყველაფერს ვეუბნები. მე ვარ ადამიანი, რომელიც არ მომალავ და სეკრეტი არ არის ჩემი ბალახის ნაყენები და ყველას ყველაფერს ვეუბნები. მე ვარ ადამიანი, რომელიც ჩემი ხარჯებით გადავადგილდები საქართველოს ნებისმიერ კუთხეში და ვასწავლი ხალხს, იმიტომ რომ მიყვარს ჩემი ქვეყანა, არის ქვეყნის დიდი სიყვარული საჭირო, არის ერთმანეთის დიდი სიყვარული, აი ეს კალოობაც დღეს აი თქვენ დაინახავთ, რომ დილით 5 საათიდან იმხელა სიყვარული დაწირდა, რომ ორი სოფლის მოსახლეობა უკვე იქ არის და ქალიან, კაციან, ბავშვიანად აგროვებენ, ანუ 5 საათზე რომ ბავშვი ადგება და მოვა და ხორბას მოაგროვებს, ეს სიყვარული და ეს უკვე დიდი წარმატება, დანარჩენი შემართება გუმართებს ყველას. ძალიან დიდი მადლობა. ანა, მოკლედ დღეს გვაქვს ძალიან დიდი ზეიმი, მათ ვისაც უნდათ ჩამოსვლა, რა თქმა უნდა, გიორგის მეურნეობის კარი ღიარი და 7:30-დან 7-მდე დაიწყება ეს საოცარი სანახაობა. ასევე ვინც ვერ ნახავს, მე პირობას ვიძლევი, რომ პირდაპირ ჩართვას გავაკეთებ სოციალური ქსელიდან, იმიტომ რომ ეს არის დღე, რომელსაც ჩაიყრება დღე საფუძველი, რომელსაც ყოველ წელიწადს აღნიშნავთ და ეს არის ის, რაზეც მე ვფიქრობ, რომ აგროტურიზმი დგას. მადლობა ნინო, ძალიან საინტერესო ამბავი და დარწმუნებული რომ არაჩვეულებრივი კალოობა იქნება რუისპირის ბიოდინამიური მეურნეობის თავმჯდომარის ინიციატივით, ხელმძღვანელობით და ორგანიზებით. გიორგი ალადაშვილს მასპინძლობდა დღეს ნინო ზამბახიძე, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე. ჩვენ ცოტა ხანი დედაქალაქში ვრჩებით, სანამ თლად კალოობის ამბებზე გადავინაცვლებთ. თბილისში მდებარე კაფე-ბარების საინიციატივო ჯგუფი კაფეებისათვის ახალი გადასახადების დაწესებასთან დაკავშირებით ავრცელებს განცხადებას და მათ მიერ სოციალურ მედიაში გავრცელებულ ინფორმაციაში აღნიშნულია, რომ მერიის ზედამხედველობის სამსახურის წარმომადგენლები სეზონურად გარე პერიმეტრზე დადგმულ მაგიდებსა და სკამებზე კაფე-ბარების მეპატრონეებს დამატებით იჯარის გადასახადს თხოვენ. თათია ჩაფიჩაძე არ ყვევდა დეტალებს და ახლა ის მერიიდან შემოგვიერთება პირდაპირ ეთერში. თათია, როგორც ვიცი, უკვე მთავრობის ხდომა თბილისის მერიაში დაწყებულია, რას ამბობენ იქ კვების ობიექტებში გაკეთებულ განცხადებს, რას პასუხობენ დედაქალაქის მერიაში და რამდენადაც ვიცით, ეს არის ერთ-ერთი თემა, რაზეც დედაქალაქის მერისგანაც უნდა იყოს კომენტარები და ახსნა განმარტებები. დილა მშვიდობის ანა, მიმესალმები ჩვენს მაყურებელს. ვიდრე გადავალ დედაქალაქის მერიის პასუხებზე ამ თემასთან დაკავშირებით, გეტყვით, რომ ბოლო პერიოდის განმავლობაში, ბოლო დღეებში მედიაში ვრცელდება ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ მერიის წარმომადგენლები თბილისის ღია კაფეებს დამატებით გადასახადებს უწესებენ. საუბარია სეზონურად გარე პერიმეტრზე დადგმულ მაგიდებზე და სკამებზე, რომლებზეც მათი მტკიცებით მერიის წარმომადგენლები ეუბნებიან, რომ იჯარის გადახდა მოუწევთ მთელი 12 თვის განმავლობაში კაფე-ბარების
საინიციატივო ჯგუფის წარმომადგენლები ჩვენთან საუბრისას აცხადებს, რომ აქამდე ამ დრომდე მერიის შესაბამისი სამსახური მათ ნებართვას აძლევდა, უფლებას აძლევდა მაგიდების და სკამების განთავსებაზე, რისთვისაც მხოლოდ დასუფთავების გადასახადს იხდიდნენ 3 ლარის ოდენობით თითო სკამზე, ხოლო იმისთვის რომ ნებართვა მიეღოთ, მათ უნდა დაეცათ კონკრეტული კრიტერიუმები, მათ შორის საფეხმავლო გზა არ უნდა ჩაეკეტათ, არ უნდა დაემახიჯებინათ თბილისის იერსახე და ასე შემდეგ. თუმცა დღევანდელი მდგომარეობით, მათი განცხადებით, ბოლო სეზონზე, ამ მიმდინარე სეზონის განმავლობაში, მერიამ შესაბამისი ნებართვებს აღარ გასცემს, ადგილზე მიდიან ზედამხედველობის წარმომადგენლები და შესაძლო დაჯარიმებასთან დაკავშირებით გაფრთხილებებს აძლევენ. მოდიან, ითხოვენ ნებართვას, როდესაც მიდიხარ, შეიძლება 1 კვირა, 2 კვირა, 3 კვირა პასუხი ან არ არის პასუხი ისეთი, რომ უნდა გადაიხადო 12 თვის ქირა. იმაზე, რასაც დაუშვათ მოეხმარ 2-3 თვე. დღეში 2 ჯერ შეიძლება მოსულიყო. საქმე მიდის აბსურდამდე, მაგალითად შუშაზე სტიკერის მოხსნა. გარე ბანერი, რომელზეც აქვს დღის მენიუ. ან ნებართვა აიღიან შეიტან, რაზე ავიღო ნებართვა? თუ ცარცით მაქვს, აი მაგალითად დღის კერძი მიწერილი. სოფლიოში მიღებულია. ბარების მეპატრონები აცხადებენ, რომ მიუხედავად სეზონურობისა და იმისა, რომ გარე პერიმეტრზე გამოაქვთ მათ მაგიდები და სკამები, ამის ხარჯზე რაოდენობა არ ეზრდება და იმ შემთხვევაში თუ კი მერია დამატებით გადასახადს დააწესებს, კაფეების დიდი უმრავლესობა მძიმე მდგომარეობაში ჩავარდება. გარდა ამისა, საინიციატივო ჯგუფის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ასეთ გადაწყვეტილებებს მერია მიმდინარე სეზონის განმავლობაში არ უნდა იღებდეს და უმჯობესი იქნებოდა თუ კი ამის შესახებ ისინი წინასწარ იქნებოდნენ გაფრთხილებულები და შესაბამისად მომზადებულებიც. პატარა ობიექტები, პატარა კაფეები, თუნდაც საშუალო იყოს, ან დაიხურება, იმიტომ რომ მერწმუნეთ უმეტესობა, ეს არის ტურისტული ზონა, უმეტესობა ზამთარში მუშაობს ნულოვან მოგებაზე და ყველა ელოდება სეზონს. ან დაიკეტება, ან უნდა გაზარდოს ფასები, ან უნდა შეამციროს პერსონალი. ყველა შემთხვევაში ეს ძალიან ცუდ შედეგს გამოიტანს. პლუს კიდე ამის გაკეთება, ამის რეგულაცია არ ხდება ესე, როდესაც სეზონის დასაწყისია ფაქტიურად. ეს თქვა, სადღაც ოქტომბრის თვეში თუ შეიძლება რომ დასკდნენ, ჩამოწერონ, რა მოთხოვნები აქვს და ვინც ამ მოთხოვნას არ დააკმაყოფილებს, შემდგომ შეატანონ ის კამი, მოემზადება ბევრი ობიექტი. დღეს თბილისის მერიაში გამართულ მთავრობის ხდომაზე თბილისის მერმა ამ საკითხთან დაკავშირებითაც ისაუბრა, როგორც კალაძემ განმარტა, საუბარია ინტერიერის და თბილისის იერსახის დამახინჯებაზე, საფეხმავლო გზების შეკეთვაზე ხშირ შემთხვევაში და სწორედ ამას ეხება გამკაცრებული რეგულაციები. უფრო ცვლად თემაზე საუბარს უკვე თბილისის ზედამხედველობის საქალაქო სამსახურის უფროსთან გიორგი ბაგრატიანთან ერთად განვაგრძობთ. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მინდა რომ მკითხოთ, რა იცვლება რეალურად მიმდინარე სეზონზე, რა ტიპის გამკაცრება შეეხოთ კაფე-ბარებს, არის თუ არა საუბარი რაიმე თანხების გაზრდაზე, თუ ეს არის მხოლოდ შემოწმება თქვენს მიერ და გამკაცრება იმ კუთხით, რომ არ იყოს დამახინჯებული იერსახე და არ იყოს გზები ჩაკეტილი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. როგორც დღეს ქალაქის მერმა ბატონმა კახმა აღნიშნა, ღია კაფეებთან დაკავშირებით ბოლო დროს რაც არის როგორც ტელევიზიების მხრიდან, ასევე საინფორმაციო საშუალებების მხრიდან, ასევე მეპატრონეების მხრიდან თითქოს და რაღაცა გამკაცდა, ეს ესე არ არის. ეს არის ჩვეულებრივად ის მიდგომა სამსახურის, რომელიც ზედამხედველობის სამსახურს აქვს და შეუძლია გააკონტროლოს ყველა იმ ადამიანების მიერ მოწყობილი, ეს იქნება ფიზიკური თუ იურიდიული პირების მიერ მოწყობილი ღია კაფეები, რომლებსაც აქვს დაკავებული მუნიციპალური ტერიტორია, კანონის ფარგლებში მათ აეძლევათ და აქვთ უფლება იმისი, რომ მიმართონ მერიის შესაბამის სამსახურებს, ეს იქნება ქონების მართვის სააგენტო არქიტექტურის სამსახური, რომ მოაწესრიგონ ის დოკუმენტაცია, რომელიც ვალდებულები არიან მათ კონდეთ ადგილზე მოწესრიგებული. აქ შემთხვევაში ზედამხედველობის სამსახური არ იწყებს წარმოებას არც ერთი ობიექტის წინააღმდეგ და არანაირი ჯარიმაზე საუბარი არ არის. თუ რა თქმა უნდა მოვაწესრიგებენ იმ დოკუმენტაციას, რომელიც არის საჭირო, კიდევ ერთხელ მიმართავთ ყველა იმ ობიექტის მეპატრონეებს, როგორც დღეს მთავრობის ხდომაზე ითქვა, რომ მიმართონ მერიის შესაბამის სამსახურებს და გაითვალისწინონ ის კანონმდებლობით საჭირო, ეს იქნება საიჯარო თანხის გადასახადი, თუ ეს იქნება მოწყობილი მოსაწყობი იმ კონკრეტული კონსტრუქციის, რაც არის სანებართვოდ საჭირო არქიტექტურის სამსახურიდან აიღონ ნებართვები.
გაიზარდა თუ არა ჩამონათვალი მოთხოვნების რაც აქამდე იყო. გაზრდილი ჩამონათვალი არ არის, გაზრდილი იზრდება ჩამონათვალი იმ შემთხვევაში, როცა რა თქმა უნდა თუ ქალაქის მასშტაბით თბილისში გაიზრდება ღია კაფეების რაოდენობა. რაც რაოდენობა არის დღეს თბილისში, ჩვენ ვახორციელებთ და ვაკონტროლებთ ყველა ამ მეპატრონის მიმართ და ვეუბნებით იმ მიმართულებას, რაც არის საჭირო მათ მიმართონ მერის შესაბამის სამსახურებ, წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ კანონით ვალდებულები ვარ დავიწყოთ წარმოება და შემდეგ უკვე შეიძლება დაჯერნენ ესთვის ობიექტი. მაგრამ აღსანიშნავი არის ის, რომ 2018 წლის განმავლობაში დღევანდელ დღემდე არც ღია კაფეზე წარმოება არ არის დაწყებული და რო აღნიშნავენ, რომ თითქოს არ იყო ინფორმირებულები, ჩვენ პერმანენტულად ვახორციელებდით ამ ობიექტების გაფრთხილებას. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ მოუწოდებ იმ ადამიანებს, არ აღნიშნულმა ფიზიკური თუ იურიდიული პირები იქნებიან, რომელსაც აქვს მოწყობილი ღია კაფეები, მიმართონ შესაბამის სამსახურებს, მოაწესრიგონ დოკუმენტაცია. ისინი ამბობენ, რომ მოგმართავენ, თუმცა დოკუმენტების გაცემა ჭიანურდება, ბიუროკრატია წინაწლებისგან განსხვავებით და ასე შემდეგ, სხვადასხვა პრობლემებზე საუბრობენ. მნიშვნელოვანია ის, რომ ობიექტებს, რომელსაც აქვს მიმართული მერის შესაბამის სამსახურებზე, არც ერთ მაგ ობიექტზე ზედამხედველობის სამსახური არ აპირებს წარმოების დაწყებას. დავიწყებთ წარმოებას იმ ობიექტებზე, რომელსაც არ აქვს დღემდე მომართული და არ აპირებს რომ მომართოს. ეს უკვე სხვაობა. თუ არ აქვს მომართული და დღემდე არ მივიღეთ პასუხი, ჩვენ კიდევ ერთხელ მინდა გავამეორო და აღვნიშნო. არ ვაპირებთ წარმოების დაწყებას. ველოდებით შესაბამის სამსახურების გადაწყვეტილებას იმის გამო, რომ არის დროში რაღაც პერიოდი გაწეული, აქვს თავის პროცედურები, კონკრეტულად თუ გაინტერესებს რა სახის პროცედურა შეგიძლიათ კითხოთ შესაბამის სამსახურებს, ხოლო იმ ობიექტებს, რომელსაც არ მოუმართეთ, არ აპირებენ მომართოს, რა თქმა უნდა ჩვენ დავიწყეთ წარმოებას. კი ბატონო, თქვენი პირდაპირ სამსახურს მოვალეობა არ არის მესმის, მაგრამ თუ გაქვთ ინფორმაცია, იჯარის გადახდა მოუწევთ მათ გარე პერიმეტრზე მოუწევთ თუ არა მათ რამე დამატებითი თანხის გადახდა. ქონების მართვის სააგენტო სოციალური მართავე, რა თქმა უნდა, თუ აქვს დაკავებული მუნიციპალური ტერიტორია, რა თქმა უნდა, მოუწევთ კონკრეტული იჯარის თანხის გადახდა. ეს რა თანხა არის სხვადასხვა უბნების, სხვადასხვა რაიონი, აქედან გამომდინარე, რომ მიმართონ და ყველა კონკრეტულ ობიექტზე და ლოკაციაზე ქონების მართვის სააგენტო მათ აცნობებს თუ რა სახის თანხა უნდა გადაიხადოს. ძალიან დიდი მადლობა. მე მაყურებელს კიდევ ერთხელ ვეტყვი, რომ დედაქალაქის მერიაში მთავრობის ხდომა ამ წუთებში მიმდინარეობს. დღეს რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი განიხილება, მათ შორის როგორც მერმა აღნიშნა, დასრულდა გენგეგმაზე მუშაობა, რომლის შესახებ დეტალებს უკვე 12 საათიან ბრიფინგზე შემოგთავაზებს და რა თქმა უნდა ჩვენს მაყურებელს უკვე ჩვენს მომდევნო გამოშვებებში ექნება დეტალების მოსმენის საშუალება. რა თქმა უნდა ამ დეტალებსაც საქმის კურსის ეთერში მოვისმენთ, ისევე როგორც სხვა დანარჩენ სიახლეებს. მადლობა თათიას ჩართვისთვის. ბიემზე წაიკითხავთ ყველა იმ ახალ ამბავს, რომელიც დღეს თბილისის მერიაში ჩატარებული მთავრობის ხდომის შემდეგ გახდება მედიისათვის ცნობილი და კიდევ ბევრ საინტერესო გამოხმაურებას და რა თქმა უნდა ბიზნესისა და ეკონომიკის შესახებ მნიშვნელოვან სიახლეებს. საქმის კურსის ეთერს რაც შეეხება ამაზე მოკლედ ბექა გვეტყვის, დღეს კიდევ რას უნდა ველოდოთ დათო ჯალღონიასთან ერთად უცად 3-ზე ეთერში. კი ბატონო, რაც შენს დაანონსე პრინციპში ანა, თბილისის მთავრობის ხდომის დეტალები და განცხადებები გაკეთდება და ასე შემდეგ. ასევე საპარლამენტო უმრავლესობის წევრი დავით ჭიჭინაძე ითხოვს, რომ ტენდერები, ინფრასტრუქტურის სამინისტროს ტენდერები მოარგონ ქართულ კომპანიებს. რას პასუხობს მას მაია წკიტიშვილი, ზუსტად 15 საათზე გვექნება ეთერში. ასევე რეკორდული და პიკური მოხმარება დაფიქსირდა თბილისში ამ დღეებში ელექტროენერგიის, იმიტომ რომ 80 წლების შემდეგ ასეთი მოხმარება ზაფხულში არასოდეს არ ქონია 1920 მეგავატი კონკრეტულად. საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის ხელმძღვანელი იქნება საქმის კურსის სტუმარი და მასთან ვისაუბრებთ იმ გამოწვევებზე, რომელსაც თუნდაც ეს მოხმარება აჩენს საქართველოს ელექტროსისტემისთვის. საინტერესო იქნება საქმის კურსის ეთერში, რა თქმა უნდა, საღამოს შემაჯამებელ გამოშვებაში 22 საათსა და 30 წუთზე უნდა დაელოდოთ ისევ ბექაპაციკაძეს და მნიშვნელოვან სიახლეებს ბიზნესისა და ეკონომიკის შესახებ. რამდენიმე წუთში კი უკვე გვანცალაღიძე და ქალების ნარატივი გვერდება BMG-ის ეთერებით. ჩვენ გემშვიდობით ხვალამდე დილის 8-ზე შეხვდებით ისევ ტევე პირველზე და ბედნიერ დღეს გისურვებთ. დროებით.